მშვიდობის ყველას, დღეს 17 ივლისია. სხვათა შორის საქართველოში 2017 წლის განმავლობაში 9.5 ტონა ყავა მოიხმარეს, საიდანაც 3000 ტონაზე მეტი ხსნადი, 6000-მდე კი მარცვალი ყავა იყო. ჯამში წლის განმავლობაში ქვეყანაში 17.200.000 დოლარის ღირებულების ხსნადი ყავა შემოვიდა. და დაახლოებით ანალოგიური რაოდენობის და მოცულობის თანხაში გამოხატული 17.100.000 დოლარი, ოღონდ მილიონი დოლარი სწორედ მარცვალი. ჯამში ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით 4 მილიონით მეტია, 4 მილიონი დოლარით მეტია. ამ გადმოსახედიდან არც 2018-ში უნდა იყოს შემცირება, ფაქტია ახლა ყავას უკვე კოლასთან ერთად ვსვავთ და გამონაკლისები არც BMG-ის გუნდის წევრები არიან და იდეაში არ ჩვენი სტუმრები, რომლებიც ჯამში 2060 სპიკერზე და სტუმარზე მეტი იკრიბება. ზოვრეთის პირველ ნომერში, TV პირველში, საიდანაც BMG თქვენთვის ყოველდღიურად მაუწყებლობს შაბათ-კვირის ჩათვლით, ამიტომ ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. წარმატებული სამშაბათი დღე და დარწმუნებული ვარ, რომ ფანტასტიკურად გრილი ამინდის მიუხედავად, ისე ამ წვიმების მეოთხედი მაინც რო ყოფილიყო შარშან, რამდენ გვალვას კი არა, გვალვიდან გამომდინარე ხანძარს ავსდებოდით, კიდევ კაცმა არის. მოკლედ წარმატებული დღე ყველას. ყავის იქით არის ის, რომ ჩაი 2017 წელს 6.600.000 დოლარის იმპორტი განხორციელდა, ექსპორტის სახით კი ქვეყნიდან $1,000,000 ანალოგიური პროდუქტი გავიდა. აღსანიშნავია, რომ ჩაის ექსპორტში შავს მწვანე ჩაი აჭარბებს, რამაც 2017 წელს $1,300,000 დოლარი შეადგინა, თითქმის $500,000 მეტი ვიდრე ეს იყო 2016-ში. ჩაიზე ან ყავის მისას მიღებული გადაწყვეტილება არ ვიცი რამდენად იყო ამის მიზეზი, მაგრამ ძალიან მაგარი რამ მოხდა ბათუმში. ბათუმში ბინა ბიტკოინით გაიყიდა. ტრანზაქციის შესრულებასა და ბინის მოძიებაში რუსეთის მოქალაქეს კომპანია ჯეულაინი დაეხმარა, რომელმაც ოფისი ბათუმში სულ 1 თვის წინ გახსნა და კომპანიის მმართველი პარტნიორი საქართველოში დიანა გუდიანკო BMG-სთან ამბობს, რომ ბინის ღირებულება ბიტკოინებში 50,000 დოლარის ეკვივალენტი შეადგინა. ბინის მფლობელი, ანუ მყიდველი ყაზახეთიდან გახდათ და მისი განმარტებით ბიტკოინით ბინის ყიდვის შესაძლებლობას მათ სწორედ ნებისმიერ მომხმარებელს ისე ეს საიტი აძლევს, სადაც კლიენტმა ბინის ფართან ადგილმდებარეობასთან ერთად გადახდის ფორმაც უნდა მიუთითოს სპეციალურ ფილტრში. ასეთი ამბავია და ზოგადად მნიშვნელოვანია ვიცოდეთ სხვათა შორის იმ ტექნოლოგიების შესახებ, რომელიც ძალზედ ბევრ პროფესიას ჩაანაცვლებს, არც თუ შორეულ მომავალში. მიხვდებით ალბათ, რომ blockchain ტექნოლოგიებზე ვსაუბრობ და ვიდრე გადავალ Forbes-ის მორიგ რეიტინგზე, კიდევ ერთ მნიშვნელოვან სიახლეს გეტყვით გუშინდელს. ჯეფ ბეზოსის Amazon-მა შეერთებული შტატების ონლაინ რიტეილ ბაზრის 49%-ს გადააჭარბა, ანუ უფრო სწორად ველით წლის ბოლომდე ნიშნულს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრის ნახევარს დაიკავებს და გაყიდვებში ეს არის 258,200,000,000 დოლარი. სხვაობა სხვა მოთამაშეებთან იმდენად დიდია, რომ წარმოუდგენელიც მეორე ადგილზეა eBay, რომელსაც ბაზრის 6.6% უკავია და მხოლოდ შემდეგ მოდიან Walmart-ი, Home Depot, Best Buy, Costco, Wayfair-ი და სხვა გიგანტები. ანალიტიკოსები პროგნოზირებენ, რომ გაყიდვებში პირველ ადგილზე კვლავ დარჩება კომპიუტერები და гаджеტები, ხოლო მეორე ადგილზე იქნება ტანსაცმელი და სხვადასხვა აქსესუარები. სხვათა შორის გაყიდვების დას უწინასწარმეტყველებენ წიგნებს, მუსიკას, ავეჯს და სათამაშოებს. სათამაშოები დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სერიოზულად იქნება გაყიდვაში. მენდეთ ჩემს გამოცდილებას არც თუ მწირს უკვე როგორც მამაკოს.
კარგი, უბრუნდებით ბლოკჩეინს და რეიტინგებს. უმსხვილესი კომპანიების რეიტინგი Forbes-ის მიერ მათი შემოსავლების აქტივობისა და წლიური მოგების მიხედვითაა შედგენილი. უკვე მეორე წელია გლობალ 2000-ის მოწინავე პოზიციაზეა ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი ICBC, რომლის აქტივები 4 ტრილიონ 200 მილიარდს აჭარბებს და გასულ წელს მისმა გაყიდვებმა 165 ტრილიონი შეადგინა. ICBC ელექტრონული სერტიფიკატების ბლოკჩეინ სისტემაში გადამოწმების შესაძლებლობას სწავლობს და მათ შორის საუბარია საფონდო ბირჟის სერტიფიკატებზე, რომლის განთავსება შესაძლოა სწორედ ბლოკჩეინში მოხდეს, ნაცვლად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ფასიანი ქაღალდების ცენტრალური დეპოზიტარის სეიფების. ICBC-ის კიდევ ერთი ჩინური ბანკი CCB, ანუ China Construction Bank Corporation მოსდევს, რომლის აქტივები 3.6 ტრილიონია, ხოლო გაყიდვები 153 მილიარდს შეადგენს. გასული წლის შემოდგომაზე ბანკმა განაცხადა, რომ IBM ბლოკჩეინ პლატფორმას იყენებს, რათა ნახოს როგორც საბანკო, ასევე სადაზღვევო კომპანიებს როგორ შეუძლიათ ერთობლივად გამარტივებული მეთოდით გაყიდონ საკუთარი პროდუქტი. გლობალ 2000-ის მესამე ადგილზე JP Morgan-ია, მისი აქტივები Forbes-ის აქვს 2.7 მილიარდად შეფასებული. კომპანიის სახელს უკავშირდება ბლოკჩეინ პლატფორმა Quorum-ი. მეოთხეზე Berkshire Hathaway-ია. აი ამის დამფუძნებელია, მათ შორის Berkshire Hathaway-ის მეპატრონე, რომლის აქტივები 700 მილიარდს აჭარბებს და კომპანიის დაფუძნებელი Warren Buffett-ი სპეციფიკური დამოკიდებულებით არის ცნობილი კრიპტოვალუტების მიმართ, თუმცა ამას არ შეუშლია ხელი მისი კომპანიისთვის გამოეცადა ბლოკჩეინ ტექნოლოგია. კერძოდ კომპანიას ბლოკჩეინის გამოყენება ტვირთების სარკინიგზო გადაზიდვისას სურს და აი ამ გზით გადაზიდვების დროს კომპანია ტვირთების მონიტორინგისა და კონტროლის გაძლიერებას ცდილობს. ხუთეულს ჩინეთის სასოფლო-სამეურნეო ბანკი ასრულებს და მისი აქტივები 3.5 ტრილიონს უახლოვდება. წლის დასაწყისში სახელმწიფო საკუთრებაში არსებულმა ბანკმა განაცხადა, რომ მუშაობს დეცენტრალიზებულ ქსელზე, რომელიც არაკომერციულ სასოფლო-სამეურნეო სასხებს ელექტრონულ კომერციაში მოაქცევდა. აი, შემდეგ პოზიციებზე უკვე მოდიან თქვენთვის შედარებით კარგად ცნობილი Bank of America, Wells Fargo, Bank of China, კვლავ ჩინური ბანკი და ყველა მათგანს საკუთარი ბლოკჩეინ პროგრამა აქვს, რომელზეც მუშაობენ იმისთვის, რომ გაზარდონ უსაფრთხოება და გამჭვირვალობა, ცხადია ფინანსური ოპერაციებისას. უმსხვილეს 10 კომპანიას შორის არის Apple-იც. მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში კომპანია ბლოკჩეინ ტექნოლოგიების შესახებ დუმილს ინარჩუნებდა, გასულ წელს ცნობილი გახდა, რომ Apple-მა შეიტანა განაცხადი პატენტზე, რომელიც მონაცემების გამოყენებას სწორედ ბლოკჩეინ ტექნოლოგიით მოახდენს. ამასობაში Twitter-ის დირექტორმა 200,000 გამომწერი დაკარგა. ამის მიზეზი არის ის, რომ Twitter-მა ყალბი პროფილების გაუქმება დაიწყო, რამაც გარკვეული გამომწერებიც გააქრო სოციალური ქსელიდან, როგორც კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ჯეკ დორსი ბრძანებს, მან პირადად 200,000 ხელმომწერი დაკარგა და ყალბი პროფილების უმეტესობა მის გამომწერთა რაოდენობაში აღმოჩნდა. დორსის ვარაუდით თითეული მომხმარებელი დაახლოებით 4 ან უფრო ნაკლებ გამომწერს დაკარგავს, ვინც Twitter-ის მიმდევრები ხართ. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის თქმით, ამ საფრთხის წინაშე არ დგანან იმ პროფილის ავტორები, რომლებიც სოციალურ ქსელს ყოველდღიურად და ყოველთვიურად სტუმრობენ. ყალბი პროფილების გაუქმება მაისიდან დაიწყო და კომპანიის მენეჯმენტი ჯერ კიდევ მაშინ ვარაუდობდა, რომ ისინი მრავალ გამომწერს დაკარგავდნენ, თუმცა ეს გადაწყვეტილება მათთვის მაინც მისაღები აღმოჩნდა, რადგან ყალბი პროფილების რაოდენობა გახშირდა და ამ გადაწყვეტილებით Twitter-ის სოციალურ ქსელში მხოლოდ ნამდვილი პროფილების ავტორები დარჩებიან. ცოტა fake news-ების თემა გავაგრძელოთ, fake ავტორების კვალობაზე. თურქეთის მოსახლეობა ყველაზე ხშირად ხდება ეგრეთ წოდებული fake ამბების გავლენის ქვეშ. აი ესეთი კვლევა ჩაატარა Reuters-მა და ამ კვლევის შედეგების მიხედვით სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მცდარ ინფორმაციაზე დამოკიდებულების მაჩვენებელი გაზომეს შედეგად თურქეთი პირველ ადგილზე აღმოჩნდა, რომლის გამოკითხული მოსახლეობის 59%-მა განაცხადა, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მსგავსი შემთხვევა ჰქონია. მეორე ადგილზე მექსიკაა 53% და სამეულს კრავს ბრაზილია 35%. მეოთხე ადგილზე უკვე თავად ამერიკის შეერთებული შტატებია, სადაც მოსახლეობის 31% ამბობს, რომ ბოლო ერთ კვირაში fake news-ების მსხვერპლი გახდა. მე მგონი ეს უფრო ტრამპის
ტრამპის გავლენის ამბავია, 5-ს 30%-ით სამხრეთ კორეა ასრულებს, მე-6-ზე ესპანეთია 29%-ით, მას ავსტრალია მოყვება. კანადაში მცდარი ინფორმაციის ნახვის მაჩვენებელი მხოლოდ 19%-ია, იაპონიაში კი 17%. გამოკითხული ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გერმანიას აქვს, ხო 9%. Fake news-ები არ ჩვენ გვაკლია. არც ის იქნებოდა ცუდი იდეაში ზოგიერთი ამბავი ტყუილიც რომ ყოფილიყო, მაგრამ რა ვქნათ? იდეებს არ უჩივით. თავრობის უცვლელი წევრებისგანაც მათ შორის ასეთი სხვადასხვა არც თუ ისე ბევრია. მინდა ერთგვარად გადაგახედოთ სტატისტიკას და ანალიტიკას, რომელიც BMG მოამზადა. ქართული ოცნების მთავრობაში ერთსა და იმავე თანამდებობაზე მყოფი ყველაზე ხანდაზმული მინისტრები დავით სერგეენკო და თეა წოლუკიანია. 2012 წლიდან დღემდე ისინი უცვლელად იკავებენ შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის და იუსტიციის მინისტრის თანამდებობებს. მათგან განსხვავებით 5.5 წლის განმავლობაში 4-ჯერ შეიცვალა საქართველოში პრემიერ-მინისტრი, 4-ჯერ თავდაცვის მინისტრი, 5-ჯერ განათლების მინისტრი, ამდენჯერვე ფინანსთა, ეკონომიკისა და შინაგან საქმეთა მინისტრები. ბიძინა ივანიშვილს თანამდებობა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ეკავა 2012 წლის ოქტომბრიდან 2013 ნოემბრამდე, აი შემდეგი თანამდებობა 2 წლით უკვე ირაკლი ღარიბაშვილმა ჩაიბარა. აი 2015 წლის დეკემბრიდან 2018 წლის ივნისამდე არა 2.5 წელი იმის ამ ქვეყანას სანამ ასე ვთქვათ სხვადასხვა ტაიმერები ჩაერთვებოდა გიორგი კვირიკაშვილი მართავდა. მიმდინარე წლის ივნისიდან კი პრემიერ-მინისტრის თანამდებობას უკვე ყველამ კარგად იცით მამუკა ბახტაძე იკავებს. ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში ყველაზე ხშირად განათლების, ფინანსთა, ეკონომიკის, შინაგან საქმეთა და თავდაცვის მინისტრები იცვლებიან. განათლების მინისტრის ბოლო 6 წლის განმავლობაში 5-ჯერ შეიცვალა. გიორგი მარგველაშვილის, თამარ სანიკიძის, ალექსანდრე ჯეჯელავას, მიხეილ შენკელის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა ამ თანამდებობაზე მიხეილ ბატიაშვილი წარადგინა. ყველაზე დიდხანს ამ თანამდებობას თამარ სანიკიძე იკავებდა. ფინანსთა მინისტრი 4-ჯერ შეიცვალა. 2012-დან 2015 წლებში ამ თანამდებობას უცვლელად ნოდარ ხადური იკავებდა. შემდეგ ის დიმიტრი ქუმსიშვილმა ჩაანაცვლა. 2017 წლის ბოლოს ფინანსთა მინისტრად კი მამუკა ბახტაძე დაინიშნა. ბახტაძის პრემიერ-მინისტრად გადაყვანის შემდეგ მინისტრის მოვალეობას ნიკოლოზ გაგუა ასრულებდა. ახალ მთავრობაში კი ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი გახლავდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო 2012 წლიდან ვერ გამოიჩინა თავი დიდად მდგრადობით და 4 ხელმძღვანელი პირი შეცვალა, მათ შორის დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნულ თანამდებობაზე 2-ჯერ მოახერხა დანიშვნა. აქ ეხლა ქუმსიშვილის ფოტო 2-ჯერ უნდა იყოს. 2012 წლიდან 15-მდე გიორგი კვირიკაშვილი იყო ეკონომიკის მინისტრი და მისი მოადგილე იყო დიმიტრი ქუმსიშვილი. შემდეგ ქუმსიშვილმა დაიკავა ეს თანამდებობა 2016 წლის შემოდგომიდან 1 წლის განმავლობაში გიორგი გახარია მართავდა ამ უწყებას. შემდეგ ამ უწყებას კვლავ ქუმსიშვილი დაუბრუნდა და დროებითი მთავრობის პერიოდში ეკონომიკის მინისტრის მოვალეობას 2 კვირის განმავლობაში გიორგი ჩერქეზიშვილი ასრულებდა. ახალ მთავრობაში კი თანამდებობის მინისტრის თანამდებობას ამ სამინისტროსთვის მაგიური სახელის და სეხნია, ასე ვთქვათ, კვლავ გიორგი ისევ ქოგულია, ოღონდ დაიკავებს. ჩერქეზიშვილი, კვირიკაშვილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2012-13 წლებში ირაკლი ღარიბაშვილის მენეჯმენტის ქვეშ იყო. მისი მემკვიდრე 2013-15-ში ალექსანდრე ჭიკაიძე გახლდათ 2015 წლის იანვრიდან აგვისტომდე შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას ვახტანგ გომელაური იკავებდა. აი შემდეგ წელიწადნახევრით პოსტი გიორგი მღებრიშვილმა ჩაიბარა. 2017 ნოემბრიდან დღემდე კი შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია გახლავთ. კიდევ ერთი უწყება, სადაც მინისტრები ხშირად იცვლებიან, საგარეო საქმეთა სამინისტროა. მოახერხეთ და 5.5 წელიწადში მინისტრი 5-ჯერ შეიცვალა. 2012-დან 14 წლებში თანამდებობა მაია ფანჯიკიძეს ეკავა, შემდეგ 6 თვით მინისტრი თამარ ბერუჩაშვილი გახდა, 3 თვით ამ თანამდებობაზე გიორგი კვირიკაშვილიც დაინიშნა
2015-18 წლებში კი საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობა მიხეილ ჯანელიძეს ეკავა. ახალ მინისტრთა კაბინეტში საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციას და პოსტს დავით ზალკალიანი იკავებს. 2012 წლიდან დღემდე მეოთხე ადამიანი მართავს თავდაცვის სამინისტროს. თავდაცვის მინისტრის თანამდებობა ირაკლი ალასანიამ დაიკავა. 2014 წელს მას მინდია ჯანელიძე ანაცვლებს, 7 თვეში კი თანამდებობა თინათინ ხიდაშელმა მიიღო. საიდანაც ქალბატონი მინისტრი წელიწად ნახევარში, ანუ 2016 წლის 1 აგვისტოდან ლევან იზორიამ ჩაანაცვლა. ყოფილებზე საუბარი დიდად საინტერესო არ არის თუ ამას ყველაფერს სწორ და ღირსეულ რაკურსს არ მოუძებნი, მაგრამ აი პარლამენტის თავმჯდომარემ ყოფილებზე საუბარი გუშინ მაინც განაახლა. ძალიან ხისტი პოზიცია ჰქონდა წინა მთავრობას ტყიბულის შახტებზე და სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ ვერ მოხერხდა შესაბამისი ზომების მიღება. ასე ეხმაურება პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ტყიბულში მოხდა ტრაგედიას, რომელსაც გუშინ კიდევ 4 ადამიანი შეეწირა. პარლამენტის თავმჯდომარემ პირდაპირ გააკრიტიკა კვირიკაშვილის მინისტრთა კაბინეტი, თუმცა ირაკლი კობახიძის გზავნილის თარგმნა სულაც არ არის რთული. პოლიტიკური ვენდეტა, რითაც ქართული ოცნების დღევანდელი ხელმძღვანელობა საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილი არის დაკავებული, სრულად ეხმიანება იმ ფასეულობებს, რითაც ეს ჯგუფი და არა გუნდი, იქ გუნდის ნასახი არ არის. მე პირადად აღმოვაჩინე, რომ კვირიკაშვილის კაბინეტის ბრალი ყოფილა ის პრობლემა, რაც არის შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ტყიბულში. ამის მოგვარება ძალიან უნდოდა ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის თუ 2 თვის წინ ირაკლი კობახიძეს და პარტმოშაკთა უმრავლესობის სხვა წარმომადგენლებს, მაგრამ ლაგლახ ბეჩაო ცხოვრება, პარლამენტი, რომელიც მაკონტროლებელი ორგანოა მთავრობის, ვერას გახდა ძლევამოსილი კვირიკაშვილ ქუმსიშვილის გუნდთან და აი შედეგიც. ერთ შეგახსენებთ მეგობრებო. ეს ცხოვრება, მით უმეტეს პოლიტიკური ცხოვრება, იმდენად ხანმოკლეა, რომ ეხსიერება ადვილად იტევს ისეთ ღირსებამოკლებულ გადაწყვეტილებებს და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს პოლიტიკური და სხვა ტიპის მეხსიერება სილქნეზე ანგნებავთ მაგთის გადახვევაზე ხანმოკლე აქვს, ჩვენ ყველანი უნდა ვეცადოთ და სხვა შორის ჩემი ჩათვლით, რომ უკეთესები და სამაგალითოები ვიყოთ გადაწყვეტილებებში, ღირსეულში და სამართლიანში. თან თავის დროზე რომ მე დასაყვედრებელი არ გახდეს ეს ამბავი. თან თავის დროზე როცა კანონი გავალდებულებს ამას და არა პოლიტიკური კონიუნქტურა, რომელიც დღეს წინა მთავრობის დემონიზაციისკენ არის მიმართული. ეს არ მოხსნის პრობლემებს და ლიბერტალიანობა ფშუაში არ არის და არც თავშია. თავში ის პოლიტიკური კულტურაა, რომელიც ამ ქვეყანაში არ არსებობს და თუ არსებობდა, ის იყო ყოველთვის მახინჯი. მახინჯი იყო სააკაშვილის დროს, როცა სააკაშვილისთვის იყო შევარდნაძე. შევარდნაძისთვის გამსახურდია. გამსახურდიასთვის შევარდნაძე. მანამდე ალბათ არ ვიცი, პატიაშვილი, გივი გუმბარელი და ესე ვტრიალებთ პოლიტიკური უკულტურობის წრეზე კონკრეტული დათქმებით და მიმდინარე რეაგირებებით დაცლილი და უპერსპექტივო პოლიტიკური პერსპექტივული ცხოვრების ფონზე. კარგი, გვეყოფა ამ თემაზეც, დრო ანალაპიაშვილი შემოვიდეს, თორე ვატყობ სამოხრუჭე ხუნდები გაცვდა. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. როგორ თავს მე მიყვარს ეს ამინდი ძალიან. არაჩვეულებრივად მე ზაფხულობ რომ მეტად მიყვარს. ვაფასებ ამამაც. თუმცა ზაფხულში წვიმაც სასიამოვნოა რიგ შემთხვევებში. პრინციპში მე უნდა გავაგრძელო თემა, რომელთან დაკავშირებითაც ირაკლი კობახიძეზე ახლა ვსაუბრობდით. პარლამენტის თავმჯდომარის ამ განცხადების შემდეგ მან კიდევ ერთხელ შრომის უსაფრთხოების კანონის ახალი ვარიანტი სექტემბერში მიღება დაანონსა. გარდა შინაარსისა, მისი თქმით, კანონმა უნდა შეიცვალოს სტატუსი და ის უნდა გახდეს ორგანული კანონიც, რაც როგორც თავად ამბობს, გააუმჯობესებს დაცვის სტანდარტს. ანუ ფორმულა ამოხსნილია, რის გამო ვერ სრულდება კანონი. და გამოვხმაურა დღევანდელ ტრაგიკულ შემთხვევას, რომელიც მოხდა ტყიბულში, დაიღუპა 4 მეშახტე, რაც არის ტრაგიკული მოვლენა თითოეული ჩვენგანისთვის. მინდა მიუსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს, ახლობლებს, ტყიბულელებს, სრულიად საქართველოს. ეს ტრაგიკული შემთხვევა არის თითოეული ჩვენგანის ტკივილი. და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ არის კონკრეტული ზომები მისაღები იმისათვის, რომ ასეთი შემთხვევები
არ გამეორდეს, მე მინდა აღვნიშნო, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობას ჰქონდა ყოველთვის სწორი პოზიცია. თქვენ გახსოვთ ჩვენი პოზიცია სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, თქვენ გახსოვთ ჩვენი კომისია საპარლამენტო მუშაობის პროცესში. თუმცა მაშინდელი სამთავრობო ხელმძღვანელობის ხისტმა პოზიციამ ჩვენ არ მოგცა სწორი ზომების მიღების საშუალება და სათანადო ცვლილებების განხორციელების საშუალება, რაც არის სამწუხარო და ეს საჭიროებს სასწრაფო ცვლილებას. მე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სწორი პოზიცია დააფიქსირა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა მამუკა ბახტაძემ, რომელმაც მიიღო პრინციპული და ძალიან სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება შახტის დახურის თაობაზე, ვიდრე არ იქნება გამოძიებული ყველაფერი, რაც არის დაკავშირებული ამ ტრაგიკულ მოვლენებთან, თუმცა ესეც არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა დავიწყოთ კონსულტაციები დღესვე მთავრობასთან იმისათვის, რომ მიღებული იქნას ძალიან ქმედითი ზომები. 25-ე შახტა გუშინ დაეულქა და როგორც პრემიერმა თქვა, მათი გახსნა გამოძიების დასრულებამდე არ მოხდება. ამ დროისათვის რაც ვიცით, არის ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც მაღაროში არიან დასაქმებულები, დამსაქმებლისგან დახურის პერიოდში ანაზღაურებას მიიღებენ, თუმცა ცალკე თემაა და ალბათ ეს თემა ბევრად მოცულობითია, ვიდრე უბრალოდ ერთ ამბავში შეიძლება გაიშალოს, რაც ეხება მაღაროს მთლიანად დახურვას და ლიცენზიის ჩაბარებას, რადგან სხვათა შორის GIG-ის საუბარი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ჰქონდა. და ამაზე საკმაოდ აქტიურად საუბრობდნენ, ანა დარჩი ჩვენთან ერთად და გეტყვი კიდევ ერთ დეტალს, რომ გამოსავალი ყველა შემთხვევაში მოსაძებნია. მე პირადად არ გამკვირვებია კონკრეტულ შემთხვევაში მთავრობას რომ მოუწევს გარკვეულწილად პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება, თუმცა საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისგან ნამდვილად არ გამკვირვებია განცხადება, რომ კომპანია საკნახშირი ღიად ადასტურებს, რომ უსასყიდლოდ მზად არის გადასცეს უსასყიდლოდ სახელმწიფოს ლიცენზია და თავად კომპანია საკნახშირი ინდუსტრიულ ჯგუფში აცხადებენ, რომ დახარჯული მილიონების მიუხედავად საკნახშირში ვერ მოიძებნა ისეთი ინჟინერული გადაწყვეტილება, რომელიც ნახშირის მოპოვებას სრულად უსაფრთხოდ გახდიდა. 2018 წელს პროფესიული კავშირების გაერთიანების მონაცემებით სამუშაო ადგილებზე საწარმოო ტრავმების შედეგად გარდაცვლილია 29, მძიმედ დაშავებულია 24 ადამიანი. აქედან შახტში უკაცრავად შახტებში გარდაცვლილია 11, ხოლო მძიმედ დაშავებულია 10 ადამიანი. კარიერებზე გარდაცვლილია 3 და მძიმედ დაშავებულია 2 ადამიანი. ჩვენ კიდევ ერთხელ უთანაგზნობთ გარდაცვლილ ოჯახებს და ახლა უკვე გადავდივართ საქმიანი დილის საინფორმაციო ნაწილზე. 17 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ. კესი კაციტაძე, გოგა მელიქიძე, გიორგი შენგელია, ირაკლი ერაძე, მაია სიდამონიძე მასპინძლობს არაშ გასემლოუს. დილა საქმიანია TV პირველზე. საპენსიო სააგენტო სების ზედამხედველობას დაექვემდებარება ეროვნული ბანკის, ანუ საქართველოს აზიის განვითარების ბანკისგან 257,390,000 ევროს მიიღებს. 2017 წელს ქვეყანაში 98 მილიონი დოლარის ხორბლის იმპორტი განხორციელდა. ეს არის მცირედი შესავალი იმ ახალი ამბებისა, რომელსაც უფრო დეტალურად ახლა ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს. ანად, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. და კიდევ ერთხელ წარმატებული დღე. მადლობა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც სასიამოვნო გარემო იქნება. იმისათვის, რომ ბევრი საინტერესო ამბავი მოისმინო ბიზნეს სიახლეებში და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საპენსიო რეფორმის ფარგლებში შექმნილი საპენსიო სააგენტო საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობას დაექვემდებარება. ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილება პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტმა უკვე მოიწონა. საკითხი აკაკი ზოიძემ პრინციპების დონეზე წარმოადგინა და განმარტა, რომ ეს არის თანმდევი კანონპროექტი, რომლის მიღების მიზანიც მისი შესაბამისობაში მოყვანა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტთან.
ავტობანზე რიკოთის უღელტეხილზე ხევი უბისეს მონაკვეთის მშენებლობისათვის კი საქართველოს აზიის განვითარების ბანკისგან 257.390 ევროს თფულადი დახმარება ექნება. სესხის პირობებით საქართველოს მთავრობამ უკვე მოიწონა ეს გადაწყვეტილება. ADB-ის სესხი არის 26 წლიანი და მათ შორის 11 წელი არის საშაღავათო პერიოდი. პირობების მიხედვით წლიური საპროცენტო განაკვეთი ცვლადია. ვალდებულების გადასახდელი წლიური 15% შეადგენს. ავტობანზე ხევი უბისეს მონაკვეთზე 12.2 კილომეტრის გზის მშენებლობა იგეგმება. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ამასთან დაკავშირებით ადრე განაცხადა, რომ აზიის განვითარების ბანკი ასევე აფინანსებს ქობულეთის და ბათუმის შემოვლითი გზების მშენებლობას, ქვიშხეთი-კობის და ძირულა-ხარაგაული მოლითი ჩუმათელეთის გზების რეკონსტრუქცია მშენებლობას. ბოლო 10 წლის განმავლობაში აზიის განვითარების ბანკმა ქვეყანაში $2 მილიარდზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. მუნიციპალური განვითარების ფონდმა ბაკურიანის შემოვლითი გზის პროექტირება მშენებლობა დაიწყო. პროექტი ისევ ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით განხორციელდება და მისი ღირებულება ამ შემთხვევაში $6 მილიონ აჭარბებს. პროექტის ფარგლებში 2,5 კილომეტრიანი გზის მშენებლობაა დაგეგმილი, რაც ბაკურიანში სატრანსპორტო მოძრაობას განტვირთავს. დოპელმაიერი კი გუდაურში 3 ახალი საბაგიროს დამონტაჟებას აანონსებს, ერთის რეკონსტრუქცია დაგეგმილი. საბაგიროების მწარმოებელ წამყვან კომპანიას და მთის კურორტების განვითარების კომპანიას შორის ხელშეკრულება გაფორმდა. მანამდე მთის კურორტების განვითარების კომპანიამ პროექტისათვის 92 მილიონიან გამარტივებულ შესყიდვაზე მიიღო თანხმობა. ხელშეკრულება ითვალისწინებს სამთო სათხილამურო კურორტ გუდაურში არსებული საბაგიროებიდან პირველის და სოლიკოს დემონტაჟს და მათ ნაცვლად ახალი საბაგიროების მშენებლობას, კუდების საბაგიროს კი რეკონსტრუქცია ჩაუტარდება. საქსტატის მონაცემებით 2017 წელს ქვეყანაში $98 მილიონი ხორბლის იმპორტია განხორციელებული, რაც 2016 წლის მაჩვენებელზე $12 მილიონი მეტია, თუმცა 2014 წლის მაჩვენებელს მნიშვნელოვნად ჩამორჩება. $2 მილიონი არის გაზრდილი სიმინდის იმპორტი, რამაც ჯამში $16 მილიონი შეადგინა. მცირედით $114,000 ამომატებული 2016 წელთან შედარებით ბრინჯის იმპორტი და მან $5,800,000 მიაღწია. რაც შეეხება ქერს 2017-ში $268,000 ღირებულების ქერია ქვეყანაში შემოტანილი, რაც 2016 წელთან შედარებით გაორმაგებული მაჩვენებელია, თუმცა 2014 წლის მაჩვენებელს მაინც ესეც მნიშვნელოვნად ჩამორჩება. ელექტრობაზარს რაც შეეხება ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორების მონაცემებით ამ წლის პირველ ნახევარში ელექტროენერგიის იმპორტი 4-ვე მეზობელი ქვეყნიდან არის განხორციელებული და მათგან ყველაზე მეტი აზერბაიჯანიდან 516.6 მილიონი კილოვატ-საათი. ყველაზე ნაკლები კი სომხეთიდან 7.8 მილიონი კილოვატ-საათი. საერთო ჯამში 2018 წლის იანვარ-ივნისის პერიოდში იმპორტირებულმა ელექტროენერგიამ 592.1 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა, რაც 2017 წლის პირველი ნახევრის მონაცემებზე დაახლოებით 33% ნაკლებია. ექსპორტს რაც შეეხება ეს მაჩვენებელი საანგარიშო პერიოდში დაახლოებით 5% არის გაზრდილი. ისევ ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის ინფორმაციით 2018 წლის იანვარ-ივნისში ელექტროენერგიის მოხმარებამ $6,729.9 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. ჯამურად ამ მაჩვენებლით კი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მონაცემები 8%-ზე მეტის მოხმარებას აფიქსირებს. რაც შეეხება ოკუპირებულ აფხაზეთს, ამ რეგიონმა 2018 წლის პირველ ნახევარში $1,21 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. 2017 წლის იანვარ-ივნისის მონაცემებს კი ეს დაახლოებით 7%-ით ჩამორჩება. ისევ ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორების ინფორმაციით 2018 წლის იანვარ-მაისში მარეგულირებელმა ჰესებმა $2,875.6 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავეს. ეს გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს 22%-ით აღემატება. გარდა ამისა, ამ პერიოდში სეზონური ჰესების გამომუშავება დაახლოებით 12%-ით არის გაზრდილი. ჰიდროელექტროსადგურებისაგან განსხვავებით კი 2018 წლის პირველ
პირველ ნახევარში 2017-ის ამავე პერიოდთან შედარებით თბო ელექტროსადგურების გენერაცია 10%-ით შემცირდა. ესკოს ინფორმაციით, საანგარიშო პერიოდში დაახლოებით 15%-ით შემცირებულია ქართლის ქარის ელექტროსადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია. ამ ობიექტმა ესკოს ფაქტიური მონაცემებით გასული წლის იანვარ-ივნისში 47,3 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავა, 2018 წლის პირველ ნახევარში კი 40 მილიონი კილოვატ-საათი. ცენტრპოინტის და M-კვადრატის თანამშრომლობის გეგმები 5 ოქტომბერს გაერკვევა. ააშენებს თუ არა ცენტრპოინტის დაუსრულებელ მშენებლობას კომპანია M-კვადრატი, სწორედ ამ პერიოდში უნდა დაზუსტდეს საბოლოო მონაცემები. BMG-ის დეველოპერულ კომპანიაში განუმარტეს, რომ მათ ცენტრპოინტს კონკრეტული ვადა მისცეს, რათა დაზარალებულ მოსახლეობასთან ახალი ხელშეკრულებები გაფორმდეს. კონტრაქტით მშენებლობის ვადები თავიდან უნდა განისაზღვროს. 5 ოქტომბერს არის დედლაინი იმისთვის, რომ ყველა წინაპირობა შეასრულონ, რაც წინასწარ ხელშეკრულებაში გაიწერა. ეს არის მიწების გამიჯვნა, მოსახლეობასთან ახალი ხელშეკრულებების გაუქმება და ასე შემდეგ. თუ ამას გააკეთებენ, მაშინ დავიწყებთ დაუსრულებელი მშენებლობების დასრულებას. თუ შედგა შეთანხმება ჩათვალეთ, რომ ჩვენ მხოლოდ შემსრულებელი კომპანია ვიქნებით, ანუ ცენტრპოინტი დაიქირავებს M-კვადრატს უძრავი ქონების სანაცვლოდ, ამბობს BMG-სთან კომპანია M-კვადრატის წარმომადგენელი. ვან ორდი ანაკლიის სპორტის მშენებლობაში უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილ გემს გამოიყენებს. ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა კი ისეთი მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც გაამარტივებს ტვირთბრუნვას ევროპასა და აზიას შორის. პორტი ხელს შეუწყობს საქართველოს განვითარებას, როგორც რეგიონული ვაჭრობის და ლოჯისტიკური ჰაბისას. ვამაყობთ ამ პროექტში მონაწილეობით და მოუთმელად ველოდებით, რომ ახალი ტექნოლოგიებით სამუშაოები დაიწყება, აღნიშნავს კომპანიის რეგიონული დირექტორი ევროპაში. სილკნეტმა კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი დაარსა. ინიციატივა გაგრძელება წამოწყების, რომელიც 2016 წელს ფონდის სახით თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მოქმედებდა. ფონდი უშუალო მიზნებსა და სტრატეგიებთან დაკავშირებით გამართულ პრეზენტაციას ანუკა ჯოხაძე ესწრებოდა და მოდით მისი სიუჟეტი ვნახოთ. ჟორჟი ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის მონაცემებით დღეს საქართველოს 69326 ვეტერანი და მათი ოჯახის წევრი ყავს. ის ადამიანები, რომლებმაც სამშობლოს ერთიანობისთვის ბრძოლაში სხვადასხვა დროს მონაწილეობდნენ, დღეიდან სილკნეტის კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში დაარსებული ფონდის დახმარებას მიიღებენ. ეს დასაწყისი არ არის ინიციატივა გაგრძელებაა წამოწყებისა, რომელიც 2016 წელს თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში ფონდის სახით ჩამოყალიბდა და საქართველოს მოქმედი ჯარის დასაფინანსებლად დაფუძნდა. კერძო სექტორის სახელმწიფოს პარტნიორი გახდა. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, ჩამოყალიბდა ფონდი, რომელიც იქნება თავდაცვის სამინისტროში არსებული ფონდის სამართალმემკვიდრე და ძირითადი ფუნქცია მისი იქნება ჩვენი დაჭრილი როგორც სამხედრო მოსამსახურეების, ისე ვეტერანების მხარდაჭერა, თანადგომა. ეს არის გამოხატულება იმ სოლიდარობის და პასუხისმგებლობის, რომელიც თითოეულ საქართველოს მოქალაქეს გააჩნია ჩვენი დაჭრილი თანამებრძოლების მიმართ. მებრძოლთა თანადგომის ფონდისთვის კომპანია ყოველწლიურად 100,000 ლარს გამოყოფს. დავაარსეთ ეს ფონდი, რომელიც იზრუნებს ჩვენ დაჭრილ მებრძოლებზე, ჩვენ გმირ მებრძოლებზე და რა თქმა უნდა, უმთავრესი მიზანი არის ზრუნვა როგორც მორალური, ასევე მატერიალური კუთხით. როგორც თქვით, ჩვენ ვალდებულებას ვიღებთ, რომ მინიმუმ 120,000 ლარით ვიწყებთ ყოველწლიურად და ეს იქნება გაიზრდება ეს იმასთან ყოველწლიურად, რა თქმა უნდა, ეს ციფრი გაიზრდება. სილკნეტის საქმეში, რომელიც მისთვის კორპორატიული პასუხისმგებლობის ნაწილია, ექსკლუზიური უფლებებისთვის არ იბრძვის. კომპანიაში დარწმუნებული არიან, რომ მათი აქტივობა საქველმოქმედო ფონდში ბევრისთვის მოტივაცია გახდება.
არფე განსაკუთრებული 16 ივლისის ვაჭრობის შედეგად არ მომხდარა, დოლარი ისევ 2.54 სფარგლებშია, 2.53 საფიქსირებს. გარე გადამცვლელი პუნქტები. გამყარებულია ევრო 2.86 თეთრი, 50 თეთრი ღირს თურქული ლირა, ფუნტ სტერლინგი 3.24. აი საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები კი 2018 წლის ივნისშიც გაიზარდა 15%-ით და თანხაში გამოხატული ეს არის 17 მილიონი დოლარი. ივნისში სულ 135 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც ივნისისთვის რეკორდული მაჩვენებელია. არასდროს ივნისში საქართველოში 135 მილიონი დოლარი და მეტი თანხა არ გადმორიცხულა სტატისტიკით და ივნისში საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილები მნიშვნელოვნად იტალიიდან, საბერძნეთიდან, ისრაელიდან და შეერთებული შტატებიდან გადმორიცხვების ზრდამ განაპირობა. იანვარ-ივნისში ჯამში 754 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, ანუ 7 თვეში, რაც 2017 წლის იანვარ-ივნისის მაჩვენებელზე 115 მილიონი დოლარი, 18%-ით მეტია. 2009 წლიდან 2014-მდე ფულადი გზავნილები იზრდებოდა, რეკორდული იყო მილიარდ ნახევრიანი მაჩვენებელი 2014-15 წლებში დაახლოებით მილიარდ დოლარამდე შემცირდა მერე უკვე ეს ყველაფერი. გადმორიცხვები შემდეგ კვლავ ზრდა დაიწყო და 2017 წელს 64%-ით მეტი იყო ვიდრე 2009 წელს. თუმცა ჩამორჩებოდა 2013-14 წლების მაჩვენებლებს. 2018 წელს ფულადი გზავნილები საკმაოდ სწრაფად იზრდებოდა და დიდი ალბათობით წელსაც სარეკორდო მაჩვენებელი დაფიქსირდება, საუბარია დაახლოებით მილიარდ 600 მილიონზე, რაც პროგნოზირდება შესაბამისად ჩვენს მიერ. კარგი, კვლავ ანაზღრო არის, იგი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს გაგვაცნობს ამინდის პროგნოზის დროა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საკმაოდ გრილი ამინდი იქნება თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით გრილი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშებით ყურძენობის მომატება. ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზე, იქრულებს დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში 29 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 28, ქობულეთში 28 გრადუსი ასევე მოსალოდნელი, ფოთში კი 29. ქუთაისში ასევე 29 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 1 გრადუსით ნაკლები 28 გრადუსია, ნავარაუდები, ოზურგეთში 30, ონში 25, გორში 29, ცხინვალში 28 და მარნეულში 31. რუსთავშიც 31 გრადუსი იქნება, ახალციხეში 29, ბორჯომში 28, ბაკურიანში 23 გრადუსი, ახალქალაქში 22 და სტეფანწმინდაში 20 გრადუსი. თელავში 35 გრადუსია, ყველაზე მაღალი ტემპერატურა დღევანდელი დღესთვის მთელი საქართველოს თბილისში კი დროგამოშებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც, დასავლეთის მიმართულების ქარი იქრორებს და მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 31 გრადუსი იქნება. და ვიდრე დამსახურებულ საქმიან რეკლამაზე გავალთ, მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ თემები და სპიკერები, რომლებიც დაამშვენებენ დღევანდელი საქმიანი დილის ეთერს დაამშვენებენ და შემდგომ უკვე შევისვათ ცოტა ხაზინაც ტევპიროვმა. მეტი შემოსავლები BMG-ს და ტევპიროს მალე დაგიბრუნდებით. 17 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ. კესი კაციტაძე, გოგა მელიქიძე, გიორგი შენგელია, ირაკლი ერაძე, მაია სიდამონიძე მასპინძლობს, არაშ გასემლოუს. დილა საქმიანია ტევპირველზე. საცხოვრებელი სახლის სამშენებლო და სარემონტო პროცესი ყოველთვის დროსთან და დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ყოველ შემთხვევაში ჩვენ წარმოდგენაში, თუმცა გამოსავალი თანამედროვე რეალობაში ფაქტია მოიძებნა და ეს გამოსავალი ჩვენი შემდეგი სტუმრის ბიზნესადაც იქცა. სამშენებლო კომპანია ოპიქსი კესი კაციტატისთვის ოფიციალურ საქმედ სულ რაღაც 2 კვირის წინ იქცა და მინიმალური ზომის კოტეჯებს მსურველებს 6000 ლარად სთავაზობს. როგორ და რა მასალას იყენებენ ოპიქსის დამფუძნებლები, როგორი კლიმატისათვის შეიძლება ეს მშენებლობა იყოს შესაფერისი, მოკლედ
ზოგადად ყველა დეტალზე სამშენებლო კომპანია ოფიქსის თანადამფუძნებელთან ვისაუბრებთ, მას მინძლობთ კესი გაციტაძეს, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. სიმართლე გითხრა, გუშინ პირველი კითხვა რაც გამიშთა, ეს არის რომ 6000 ლარიანი სახლი რა ფართი შეიძლება იყოს და საით შეიძლება გაკეთდეს. მოდი დეტალებს მივყვეთ, საერთოდ საიდან გაჩნდა იდეა და რა პრაქტიკაზე დაფუძნებით არის შესაძლებლობა რომ 6000 ლარად ქონდეს სახლი. პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება იდეას, ცოტა სასაცილო ისტორია აქვს. ჩემს მეგობარს თანადამფუძნებელს თავის ნაკვეთისთვის ჭირდებოდა კოტეჯი. მოვიარეთ მთელი თბილისის, მთელი საქართველოს მასშტაბითაც გავედით კომპანიები ვარჩეთ, ვისაც ჰქონდა მსგავსი პროდუქტი, მაგრამ ძალიან დიდი შეზღუდვა იყო დიზაინში, ასევე ფასიც არ იყო ხელსაყრელი, საკმაოდ მაღალი ფასები იყო და ბოლოს როცა დაგვჭირდა რომ უკვე ჩვენი გვერდინა ნაწილებზე ხელოსნების მოძებნაზე, ასე შემთხვევით გაჩნდა იდეა, რომ მოდი გავამარტივოთ ეს სერვისი და ჩვენ გარდა ალბათ სხვასაც ჭირდება, ხო მსგავსი რამ და ჩამოვყალიბეთ ასეთი კომპანია, რომელიც სრულ სერვისს თავაზობს მომხმარებელს, აღარ ჭირდება უკვე კლიენტს თვითონ ირბინოს ხელოსნების მოძიებაზე, მასალების მოძებნაზე, დიზაინის შექმნას და ასე შემდეგ. ყველა რემონტის მერე ამბობს, რომ ცხოვრებაში აღარ გავეკარები რემონტს, გადაწყვეტეს რომ კომპანია გააკეთა და სახლები ააშენე. დიახ და რაც შეეხება მასალებს, ეს არის რკინის კონსტრუქციები თავიდან ბოლომდე, რომელიც უკვე გარედან მოპირკეთება ხდება სენდვიჩ პანელებით. პლუსი რა აქვს ახლა ამ მასალს და რატომ აუჩეთ არა ხის მასალა, იმიტომ რომ ხით კეთდება ძირითადად მსგავსი კოტეჯები, მაგრამ ხეს აქვს ერთი დიდი მინუსი, გარემოს დაცვას უსმევთ ამითხას, რომ არ გვინა ხის გაჩეხვა და გამოყენება ხის მასალების. ამას გარდა რკინის მასალა არის უფრო გამძლე, მდგრადი, ვიდრე ხე, არ ოპება, დროთა განმავლობაში ნესტი არ ეკიდება და უბია, ასე ვთქვათ. ასევე ცეცხლგამძლე არის და ეს სენდვიჩ პანელები, რომელთაც გარედან იფარება კონსტრუქცია, ხელს უწყობს თბოიზოლაციას და ხმის იზოლაციას. შესაბამისად ძალიან ბევრი პლუსი ერთად აქვს და ამას გარდა დავამატებ იმასაც, რომ ბევრად დაბალფასიანია, რადგან ხე როგორც მოგეხსენებათ, ბევრად ძვირი ღირს ზოგადად ხის მასალები და ამდენ მინუსთან ერთად გადაწყვეტეთ, რომ ყველანაირი პლუსი ერთად შეგვეკრა, ასე ვთქვათ და რომელი სეზონისთვის შეიძლება იყოს ასეთ კოტეჯში ცხოვრება კომფორტული? ნებისმიერი სეზონისთვის ეს არის კიდევ ერთი დიდი პლუსი, როგორც მახსენე სენდვიჩ პანელები, რადგან თბოიზოლაციასაც განსაზღვრავს და ხმის იზოლაციასაც და უფრო გამძლეა რკინის კონსტრუქცია, ქარში, წვიმაში, ხმაურში, ნებისმიერ თოვლში თუნდაც ის სიცივეს არ გაატარებს, შიგნით ჩვეულებრივად გათბობას დააყენებ, კონდიციონერს დააყენებ, ვანუში და ინტერიერის პრობლემა არ არის არანაირი და ასე ვთქვათ, სრული სახლის კომფორტს ქმნის შიგნიდან. 6000 ლარად დაახლოებით რა ფართის კოტეჯის გაკეთება შეიძლება? ერთოთახიანი, ერთი ადამიანი 6000 ლარად შეიძლება ერთოთახიანის გაკეთება მინისამზარეულოთი, ბარის სტილში და საპირფარეშო, ასე ვთქვათ. ეს არის მინიმალური, თუმცა აქვე დავაზუსტებ, რომ 6000 ლარი ფიქსირებული თანხა არ არის და არც გვაქვს ასე ფიქსირებული თანხა, რადგან სულ თავისუფლებას ვაძლევთ კლიენტებს, თუ თქვათ კომპანიებს აქვს რაღაც დიზაინები და გეუბნები, რომ აი ეს დიზაინი თუ გინდა გაკეთებ ასეც, ჩვენ მსგავსი შეზღუდვა არ გვაქვს, კლიენტი როცა მოდის და გვიკვეთავს, თქვათ გვინდა ასეთი კოტეჯი, უკვე თავისი საკუთარი სურვილის მიხედვით დიზაინს გვთავაზობს, რომ მინდა ასეთი და ასეთი და ჩვენ უკვე არქიტექტორთან ერთად ვუწყობთ სრულ მონახას და არანაირ შეზღუდვას არ ვუკეთებთ, თუ თქვათ ორსართულიანს ვერ გავაკეთებთ. მასალებს სრულად ქართული ბაზრიდან ვიყენებთ? მასალებს სრულად ქართული ბაზიდან ვიყენებთ. არ ხართ უშუალოდ მომწოდებლებთან, თქვათ ჯერჯერობით კავშირზე? რა არის კონტრაქტორების ყოლს უკვე ასე თუ ისე? ორ კვირაში. მომასწრეთ, მანამდეც უკვე გავიცანით ძალიან ბევრი ადამიანი, იქიდან გამომდინარე ჩვენ მასალებზე ჩვენით გვიწევდა სირბილი და გამოვიყენეთ ასე თუ ისე კავშირები. და ეგეც მგონი რომ დიდი პლუსია და საჭირო ელემენტია ამ პროექტის, რომ ქართველებსაც ვასაქმებთ დამატებით კონტრაქტორები ვინც ყავს და ეს არ არის უცხოეთიდან იმპორტი. 6000 ლარად რა ტიპის კონსტრუქციას ვიღებთ? ანუ ეს არის თეთრი კარკასი, რა ტიპის მნიშვნელობა? არ აქვს მნიშვნელობა. ანუ ამ ბიუჯეტში რა შეეტევა დამკვეთი? ამ ბიუჯეტში ერთოთახიანი კოტეჯი რომ წარმოიდგინოთ, დაახლოებით 30 კვადრატამდე რომ იყოს, თავისი სამზარეულოთი, თავისი ტუალეტით. აწყობილი ინტერიერი ყველაფერი, გარედან მოპირკეთებული. ანუ საუბარია რომ შევიდეს ადამიანი და იცხოვრო შიგნით ჩვეულებრივად. ან რა თქმა უნდა, უკვე დიზაინის ელემენტები თუ ჩაერთვება, თვითონ დამკვეთს თუ მოუნდება რაღაცეთი. კი, რა თქმა უნდა, გასცეს. მომსახურება საქართველოს მასშტაბით რა გეოგრაფიაზე გასწევთ? ნებისმიერ ადგილ საქართველოს მასშტაბით.
ბრიგადა, რომელიც ჩადის კი, ჩავა და ადგილზევე გააკეთებს. თუ ერთოთახიანი კოტეჯია, ჩვენთან დავამზადებთ ცეხში და მე უკვე ტრანსპორტირება მოხდება, მაგრამ დიდზე უკვე ადგილზეა. იქიდან გამომდინარე, რომ შედარებით მარტივ კონსტრუქციასთან გვაქვს საქმე, ვიდრე კაპიტალური მშენებლობა, აი რა ფართი შეიძლება იყოს მაქსიმუმ ეს სახლი, რამდენ სართულზე შეიძლება, ანუ 2 სართულიანი თუ შეიძლება გაკეთდეს? 3 სართულიანი შეიძლება გაკეთდეს და ფართზეც არ არის შეზღუდვა, იმიტომ რომ რკინის კონსტრუქცია როცა იქნება, ანუ იმდენ მყარი და გამძლეა, რომ საშიშროება არ არის, ვთქვათ გრადი არ იქნება, ან ვერ გაძლებს ან რაიმე მსგავსი. თქვენ თვითონ ახსენეთ, რომ ბაზარზე პრინციპში არსებობს დღეს კომპანიები, რომლებიც სახლის მშენებლობას უზრუნველყოფენ. რა უპირატესობა გაქვთ თქვენ? პირველ რიგში ფასის მხრივ, მეორე ის, რომ როგორც ვახსენე, შეზღუდვა არ გვაქვს დიზაინში და ნებისმიერ დიზაინს დავუმზადებთ, შეკვეთას გააჩნია და სურვილს გააჩნია კლიენტის და იმ კომპანიებს უკვე ფიქსირებული აქვთ ეს თუ ისე შეზღუდვა მაგაშია, რაც ჩვენც არ მოგვეწონა და მაგიტო დავიწყოთ ჩვენი თაშენება და ასევე გამძლეობა, იმიტომ რომ ძირითადად არის ხის მასალით გაკეთებული კოტეჯები და არა, ვთქვათ, რკინის კონსტრუქციები. ხვალ რომ დაგიკვეთოთ დამკვეთმა 30 კვადრატულიანი, ყველაზე მინიმალურ თანხიანი კოტეჯი რამდენ ხანში ჩააბარებს? სეზონის ბოლომდე ცხოვრებას დაიწყებს? 10 დღეში დაახლოებით. ანუ ორ მაქსიმუმ შესაძლებელია რომ თანხიანი გაკეთდება. კარგი, გითხარი ოპიქსის დამკვეთებთ ის დინამიკაზე. მიუხედავად იმისა, რომ რაც ყველაზე მეტად მახარებს, შორის არის სულ რომ ოფიციალურად სულ რაღაც ორ კვირაზე 11 არსებობთ და უკვე საქმიანი დილის სტუმრები ხართ, ეს ძალიან მახარებს. რამდენად მზარდია ეს დამკვეთების დინამიკა და ძირითადად ვინ გიკვეთავთ? დედაქალაქის მაცხოვრებლები უფრო შემოგარენი ჩემი აზრით თუ როგორ? რეალურად რომ გითხრათ, ამ ორი კვირის განმავლობაში 2-3 დამკვეთი იყო ჯერჯერობით, რაც უკვე მგონია რომ კარგია, იმიტომ რომ როცა ახალი შექმნილია კომპანია, ძირითადად დიდი ხნის განმავლობაში არ ყავთ. ხუთშაბათს ამ პარასკევს მე ველოდები თქვენ ზარს დღევანდელი ეთერის მერე რა იქნება. კი ბატონო. უბრალოდ მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ თითქმის ყველა ბიზნესმენს, განსაკუთრებით შედარებით სტარტაპ მდგომარეობაში ვინც არიან, სტარტაპ საწყის მდგომარეობაში ვინც არიან, ძალიან კარგი დინამიკა აქვს და არ ამგონია მაინდა-მაინც ოპიქსზე არ გამოვიდეს ეგ ამბავი. არა, ბოლომდეშიც გასაწეველი რომ ახალი შექმნილია და მართლა ახლა დავიწყოთ. და შეიძლება ვერავუხვიდეთ, ანუ აი მაგალითად მოაწყდა 20-25 დამკვეთი. ამ შემთხვევაში კომპანია მზად არის ამას. კი, ბრიგადა გვყავს და კი დამატებით რეზერვით გვაქვს. და რესურსი იმისი. კი, ყველაფერი მომზადებული ვართ თავიდან ბოლომდე. ეს ორი კვირა უფრო მაგაზე ვიყავით გადართული რეალურად. არა, აღარაფერი დამატებით. ესეც წარმატებები. კაცი და სამშენებლო კომპანია ოპიქსის თანადამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად. გვპირდებით რომ ძალიან ხშირად ნახავთ მას კიდევ ჩვენთან ეთერში. მე ძალიან საინტერესო შედეგები გაგაცნობ დარწმუნებული ვარ. ვისაც სახლისთვის ადგილი ჯერ შესარჩევი გაქვთ, აგერ მშენებელი უკვე ნაპოვნია. ვინ იცის, იქნებ თელარაგელანტია სიუჟეტი დაგეხმაროთ კიდეც უკვე ადგილის შერჩევაში. თავადაც სულ ახლახანს მოინახულა ადგილი, სადაც ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმია. ვაჟას იუბილეს ვერ ჩაასწრეს, რომელიც 14 ივლისი იყო, თუმცა მას მიზლობა გაიცანი საქართველოს პროექტის ფარგლებში, ჩარგალში ჩასულ მედიის წარმომადგენლებს ვაჟას შვილთაშვილისგან ვახტანგ გრაზიკაშვილისაგან მაინც ერგოთ. არც ხინკლის მასტერკლასები დაუკვლიათ და ნეჭვი მაქვს რომ დაგემოვნებასაც არ მოერიდებოდნენ. მოდით ერთად ვნახოთ თელარაგელანტიას რეპორტაჟი ჩარგალიდან. არწივი ვნახე და ჭორილი ყვარყონებს აომებოდა წეთა ბიჭოსა დგომა მაგრამ ვეხარადგებოდა სამხარს მითროს მისაზე გულფის ხლებოდა ვახტი და თქვისა ყვარნებო სტროჩაკიგდებ თხილადა თორემ ნახავთ თქვენ ბომბულს გაშელკაფანტულს ველადა 6 წლის გიორგის სკოლაში წელს პირველად მიდის, მაგრამ უკვე ვაჟას ბევრი ლექსი იცის და ჩარგალში ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმის დამთვალიერებლებს ამ ფორმით უმასპინძლდება. ექსკურსია გიდი რუზველტი მარცვალაშვილი გვიყვება, რომ ყველაზე მეტი ვიზიტორი ვაჟას სახლ-მუზეუმს სასკოლო ექსკურსიების სეზონზე მაისიდან ივლისამდე ყავს. მუზეუმში, სადაც პოეტის ცხოვრებასა და მოღვაწეობასთან დაკავშირებული მემორიალური ნივთები, პოეტის კრებულების სხვადასხვა პერიოდის გამოცემები, ფოტომასალა და ასე შემდეგ სულ 2000-მდე საფონდო ერთეული ინახება ძირითადად ქართველი ვიზიტორები სტუმრობენ. ჩვენს თვალს არც მუზეუმის დაზიანებული კედლები გამოპარვია, მაგრამ როგორც გიდმა გვითხრა და ძეგლთა დაცვის სააგენტოშიც დაგვიდასტურეს, რეაბილიტაციისა და ტერიტორიის კეთილმოწყობისთვის უკვე გამოიყო 257,000 ლარი. მუზეუმის შემოსავალი ალბათ არ ყოფნის ჩემი აზრით, ზუსტად ვერ გეტყვით, ალბათ არ ყოფნის
სარესტავრაციო და სარემონტო სამუშაოებს. გამარჯვებული არის ერთ-ერთი კომპანია სახელად დავითი, რომელმაც გაიმარჯვა ტენდერში და მესამე კვარტალში აუცილებლად მოვლენ და გარე სარესტავრაციო სამუშაოებსაც ჩაატარებენ და ასევე შიდა სარესტავრაციო სამუშაოებსაც ჩაატარებენ. მუზეუმის დათვალიერების შემდეგ გზის მოპირდაპირე მხარეს პოეტის მშობლიურ სახლში გადავინაცვლეთ, სადაც მასპინძლობა ვაჟას შულთაშვილმა გაგვიწია. ვახტანგ გრაზიკაშვილმა ვაჟებშაველას შემოქმედებასთან დაკავშირებული რეალური ისტორიებიც გაიხსენა. ერთ-ერთი რაც არის შვილის ამბობსაც შეეხება, როდესაც გამომცემლობაში მიიტანა სამწუხაროდ როგორც უვარგისი მასალა დაიწუნეს და შემოდეს თაროზე. და მე შემდეგ ესეთი პიროვნება არსებობდა და ცხოვრობდა სოლომონ მასვეტიშვილი და მას უყვარდა ძირითადად დაწუნებული მასალების კითხვა რედაქციაში. იმას არ კითხულობდა, რასაც მოიწონებდა მაშინდელი ხელისუფლება, კითხულობდა დაწუნებულ მასალებს და იქ აღმოაჩინა შვილის ამბობი. ანუ გადასაგდებად გამზადებული. და სოლომონ მასვეტიშვილის თაოსნობის შემდეგ რომ წაიკითხა და გაეცნო შვილის ამბობს, ამის მერე დაიბეჭდა. ვაჟებშაველას მემორიალური მუზეუმი დამთვალიერებელს ორშაბათის გარდა ყოველდღე 10-დან 18 საათამდე ელოდება. ვაჟასთან ბილეთის ფასი მხოლოდ 1 ლარია. საარსებო მინიმუმი 4 ლარით და 80 თეთრით შემცირდა. ანაკლიაში მიწების გამოსყიდვაზე კი 96 მილიონის ნაცვლად 57 მილიონ 700.000-ია დახარჯული. პროფესიული პროგრამების კურსდამთავრებულთა დასაქმების მთლიანი მაჩვენებელი ამ დროისათვის 56.2%-ია. ბიზნესი ახლებების მეორე ნაწილით განვაგრძობთ საქმიან დილას. ამ წლის ივნისში წინა თვისთან შედარებით საარსებო მინიმუმი თითქმის 5 ლარით, უფრო ზუსტად კი 4 ლარით და 80 თეთრით შემცირდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული ინფორმაციით, გასულ თვეში შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 173 ლარს შეადგენდა. მაშინ როცა მაისში ეს მაჩვენებელი იყო 177 ლარი და 80 თეთრი. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი გასულ თვეში შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 1 ლარი და 30 თეთრით არის შემცირებული. 2017 წლის ივნისში ეს მონაცემები 174 ლარი და 30 თეთრი იყო. საქსტატის მონაცემებით 2017 წელს თხილის ექსპორტი წინა წელთან შედარებით განახევდა და 82 მილიონი დოლარის მოცულობა შეადგინა. 2017 წელი თხილის ექსპორტის კუთხით ყველაზე არაპროდუქტიული იყო, რაც მწარმოებელ რაიონებში აზიური ფაროსანას გავრცელებას უკავშირდება. რაც შეეხება კაკლის ექსპორტს, ამ კუთხით პირიქით მნიშვნელოვანი ზრდა დაფიქსირდა. 2017 წელს ქვეყნიდან 224,000 დოლარის ღირებულების კაკალი გავიდა, 2016-ში ეს მაჩვენებელი იყო მხოლოდ 2,000 დოლარის მოცულობის, 2015-ში კი 42,000. სადაზღვევო კომპანია უნისონის ხელმძღვანელი ბასილ ახრახაძე მიიჩნევს, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების სავალდებულო დაზღვევა წარუმატებელი პროგრამაა. BMG-თან ის ამბობს, რომ შემოსავალი, რომელიც სადაზღვევო კომპანიებმა ამ დაზღვევის ფარგლებში მოიზიდეს, პოტენციური ზარალების დასაფარად საკმარისი არ იქნება. გარდა ამისა, კომპანიის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ პოლისები დემპინგურ ფასებად არის გაყიდული. აღნიშნული პროგრამა არ მუშაობს, აღნიშნული პროგრამა არ არის წარმატებული, ვინაიდან არის გაყიდული პოლისები მიზერულ ფასად, რომელიც ვერ მოემსახურება იმ ლიმიტებს, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან არის დადგენილი. შესაბამისად, ვინაიდან არც ინფორმაცია არ არსებობს რაიმე ანაზღაურებულ ზარალთან დაკავშირებით, აქ და გამომდინარე, ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ სერიოზული ზარალის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დავდგებით ყველანი პრობლემის წინაშე. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 1 მარტიდან ამ დრომდე სავალდებულო სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევა 507-მა მეწარმე სუბიექტმა შეიძინა. BMG-ის უწყებიდან მიაწოდეს ინფორმაცია, რომ ჯამში 846 სადაზღვევო პოლისია გაფორმებული, საიდანაც 434 თბილისში, 412 კი რეგიონებში ფიქსირდება. დაზღვევის გარეშე მუშაობის გამო კი შემოსავლების სამსახურს ჯერჯერობით არც ერთი მეწარმე სუბიექტი არ დაუჯარიმებია. ადმინისტრაციული კოდექსით დაზღვევის გარეშე ფუნქციონირებაზე ჯარიმა ბაზრობების და ბიზნეს გასამართის ადგურების შემთხვევაში 1000 ლარიდან იწყება. 100 და მეტნომრიან სასტუმროების შემთხვევაში კი 5000 ლარიდან.
ანაკლიაში მიწების გამოსყიდვაზე 96 მილიონის ნაცვლად 57 მილიონ 700.000-ია დახარჯული. 1 ჰექტარი მიწის გამოსყიდვა სახელმწიფოს საშუალოდ 784.000 ლარი დაუჯდა. BMG-ის ქონების ეროვნული სააგენტოდან მიაწოდეს ინფორმაცია და მასში აღნიშნულია, რომ ამ დროისათვის მესაკუთრეებზე უკვე გაცემულია 57 მილიონ 799.408 ლარი, რაც ჯამში 73.7 ჰექტარი ფართობის ღირებულებაა. სააგენტოს ინფორმაციითვე სულ ექსპროპრიაცია 11 ოჯახის მიმართ არის განხორციელებული. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის საჭიროებისათვის კერძო მესაკუთრეებისგან მიწების გამოსყიდვა ამ ეტაპზე დასრულებულია და ამჟამად თანხების გადარიცხვის პროცესი მიმდინარეობს. პოლიფარმაციის მართვის მიზნით ექიმის დანიშნულების გადამოწმების ახალი ინსტრუმენტი ამოქმედა, რომლის დახმარებითაც ნებისმიერ მოქალაქეს რეცეპტით გამოწერილი 5 ან მეტი პრეპარატის შემთხვევაში საშუალება ექნება ელექტრონულად ან პირადად რეცეპტების ავკარგიანობა და მიზნობრიობა თავად გადაამოწმოს. მოქალაქეებს ასევე აქვთ შესაძლებლობა, რომ დანიშნულების გადამოწმების ვიდეო გაკვეთილები ჯანდაცვის სამინისტროს ვებ გვერდებზე ციხილონ. ძალიან ხშირადაც დღეიდან დაიწყო ახალი პროექტი. პროექტის სახელწოდება არის პოლიფარმაცია, რაც ნიშნავს მედიკამენტების ჭარბად გამოყენებას პაციენტებთან მიმართებაში და ყველა პაციენტს, რომელსაც გამოწერილი აქვს 5 და მეტი საშუალება, შესაძლებლობა ექნება, რომ დანიშნულება გადაამოწმოს სამინისტროში. მოქალაქეს მხრიდან დასაბუთება არ არის საჭირო, ანუ იღებს პაციენტი მის დანიშნულებას, ეს იქნება ელექტრონულ რეცეპტში მონიშნის საშუალებით, თუ ეს იქნება, თქვათ, უკვე კაღალდის მატერიალურ მატარებელზე მიცემული დანიშნულება, მიაქვს სოციალური მომსახურების სააგენტოს ფილიალში, იქ ავსებს ძალიან მარტივ განაცხადს და მისი დანიშნულების ელექტრონული ვერსია უკვე მოდის შესაბამის სამსახურში. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ პროფესიული კოლეჯების საგანმანათლებლო პროგრამების კურსდამთავრებულთა მორიგი კვლევა გამოაქვეყნა და ამასთან დაკავშირებით კვლევაში აღნიშნულია, რომ პროფესიული პროგრამების კურსდამთავრებულთა დასაქმების თლიანი მაჩვენებელი ამ დროისათვის არის 56.2%. ეს მონაცემები 2016 წლის კურსდამთავრებულების მდგომარეობის შესწავლით არის გამოყვანილი. უფრო ახალი მონაცემები სამინისტროს ჯერ არ აქვს, კვლევა კი აჩვენებს, რომ პროფესიული განათლების სტუდენტებისათვის პრობლემად რჩება პრაქტიკული სასწავლო კურსები და დასაქმება. კითხვაზე თუ რომელი ასპექტები საჭიროებს გაუმჯობესებას, სტუდენტების 64% მიუთითებს, რომ ეს არის დასაქმებაზე ზრუნვა. 40% პრაქტიკულ კურსებს აღნიშნავს, ხოლო 39% განათლების ხარისხს. კვლევის ფარგლებში 2016 წლის 6886 კურსდამთავრებულიდან 3144 პირია გამოკითხული, რომელთა შორისაც 57% კაცია, ხოლო 43% ქალი. აზრეთში კომპანია RMG სამუშაოებს სამდღიანი ვიზიტით ბრიტანელი გარემოს დაცვითი ექსპერტი სტუმრობდა. ექსპერტი RMG-სთან ერთობლივი პროექტის ფარგლებში მომდევნო თვეების განმავლობაში კაზრეთის ტერიტორიაზე წყლის გამწმენდის სისტემის ტექნოლოგიის შესარჩევად კვლევას ატარებს. დეტალები ბრიტანელი ექსპერტის დევიდ ჰიბერტის ვიზიტთან დაკავშირებით სიუჟეტში უნდა ვნახოთ. ისტორიული სანაყაროებიდან და ჩამდინარე წყლებისგან მდინარეების დაცვა. ეს იმ პროექტის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია, რომელსაც კომპანია RMG ბრიტანელ ექსპერტებთან ერთად ხელმძღვანელობს. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში დაბაკაზრեց ბრიტანელი ექსპერტი დევიდ ჰიბერტი ეწვია, რომელმაც კომპანიის სამთო მოპოვებითი სამუშაოები დაათვალიერა. მომდევნო 3 თვის განმავლობაში ექსპერტი აქტიურად იმუშავებს უშუალოდ საპროექტო გადაწყვეტილებების შემუშავებასა და საერთო კონცეფციის შექმნაზე. ჩვენი თანამშრომლობა RMG-სთან ამ პროექტის მხარდაჭერას უკავშირდება. მე წყლის რესურსების სპეციალისტი ვარ და ხშირად მიწევს მუშაობა როგორც სამთო პროექტებზე, ისე სხვადასხვა მშენებლობებზე. ამ პროექტში ჩვენ დავაკვირდებით მონაცემებს წყლის ხარისხთან და ასევე წყლის ნაკადებთან დაკავშირებით, რათა გადავჭრათ ის პრობლემები, რომლებიც ამ მიმართულებით გვაქვს. სამუშაოებს კვალიფიციური ექსპერტების მიერ წარმოდგენილი პროექტის საფუძველზე RMG-ს გარემოს დაცვითი სამსახური გაუწევს ორგანიზებას. კომპანიისთვის მნიშვნელოვანი ელემენტია დაბაკაზრეთის ტერიტორიაზე მდებარე ორი მდინარის, კაზრეთულას და მაშავერას დაცვა დაბინძურებისგან. RMG-ს გარემოს დაცვის პროგრამაში დაგეგმილია მრავალი ღონისძიება, რომელიც მიზნად ისახავს გარემოზე ზემოქმედების მინიმუმამდე დაყვანას და იმპოტენციური ზემოქმედების შემცირებას, თუ რაც შეიძლება იყოს, თქვა, წყალზე, ჰაერზე, ნიადაგზე და ასე შემდეგ. იმდინარე პროექტია, ეხლა რომელზეც ვიყავით, ეს არის
მდინარე კაზრეთულას ინკაპსულაცია მილში, რომელიც სრულიად გამორიცხავს მის დაზიანებას და დაბინძურებას. შესაბამისად, მდინარე მაშავერა, რომელიც შენაკადიც არის მდინარე კაზრეთულა, იქნება ამით დაცული. კომპანია RMG-ს გარემოსდაცვით პროგრამასთან ერთად მრავალი ახალი ღონისძიება აქვს დაგეგმილი. ტერიტორიაზე 4 ახალი გამწმენდი ნაგებობა დამონტაჟდება, რომელიც ჩამონადენ წყლებს გაწმინდავს. გარემოსდაცვითი პროექტის ფარგლებში მოწვეული ექსპერტები 2018 წლებში დააკვირდებიან და მონიტორინგს გაუწევენ ყველა იმ აქტივობას, რომელსაც კომპანია განახორციელებს. სანამ მიმდინარე თემატიკას დაუბრუნდებით ეკონომიკაზე, ფინანსებზე, მათ შორის მსოფლიო ეკონომიკის, ბირჟების და ძირითადი საფონდო თუ სხვა ინდექსების შეფასებას ამასთან დაკავშირებით ემზადება და რამდენიმე წუთში გალტენდაგარტის სათავო ოფისიდან ჩაგვერთვება გოგა მელიქიძე. მანამდე შედარებით განტვირთვის თემა, სად დავისვენოთ მიმდინარე წლის ზაფხულის შვებულებაზე. მე არ ვიცი ხა სიმართლე გითხრათ, ჩემთან დაკავშირებით ცოტა თავ შევიკავებ ჩემი გეგმებიდან გამომდინარე, მაგრამ ვინც ჯერ კიდევ არ გასუხართ, ან არ დაგიგეგმავთ, მინდა რომ ამ არაჩვეულებრივ დუეტს მოусმინოთ. ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამიანი კვლავ საქმიანი დილის სტუდიაში არიან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. და ვიდრე ეს არაჩვეულებრივი დუეტი ტრიოდ გადაიქცევა და ამისთვის სულ რამდენიმე დღე დარჩა. მე ამის დიდი იმედი მაქვს. საუბარია პატარა რობაქიძეზე, რომელიც სულ მალე მოევლინება ქვეყანას. მოდი მოусმინოთ მარიამს და ანუკას. დარწმუნებული ვარ, ძალიან მადის აღძვრელი რჩევები ექნება ზაფხულში დასვენებასთან დაკავშირებით. წარმატებული ეთერი. დილამშვიდობის გიორგი, კიდევ ერთხელ ევროპის საუკეთესო სანაპიროთა ჩამონეთვალს ტროას ნახევარკუნძულით გავხსნი, რომელიც პორტუგალიაში ლისაბონის სამხრეთით მდებარეობს და დაახლოებით 1 საათის სავალზეა და ის ცნობილია თავისი 1600 კილომეტრის სიგრძის ქვიშიანი სანაპიროთი. ტროა გალის სანაპირო გამოირჩევა თავისი სიმშვიდით, ადგილმდებარეობითა და არაბიდეს მთების თვალწარმტაცი ხედით. აქ ატლანტიკის ოკეანის სხვა ადგილებთან შედარებით უფრო მშვიდია და საცურაოდაც შესაბამისად შესაფერისი. ასევე გეტყვით, რომ ოკეანის მახლობლად მდებარეობს ტროია რეზიდენსი, სადაც ივნისში აპარტამენტების ფასი 107 ევროდან იწყება და დროთა განმავლობაში შედარებით იზრდება ზაფხულის პერიოდში. მიმდინარე წლის საუკეთესო სანაპიროდ აღიარეს სამოკეირაც. ეს პატარა პლაჟი ალენტეჟუს სამხრეთ სანაპიროზე გადათეთრებულ სოფელ პორტოკოვოს ჩრდილოეთით, კლდოვან ყურეში მდებარეობს. ზოგიერთი ამ ადგილს ფრიალო კლდის გრძელი ბილიკის გამო თავს არიდებს, მაგრამ სწორედ ამიტომაა, რომ აქ გაცილებით მეტი სიმშვიდეა ვიდრე სოფლის მთავარ სანაპიროზე. ზღვიდან 500 მეტრით მოშორებით კი საკუთარი საცურაო აუზის მქონე კემპინგ პორტოკოვო მდებარეობს, სადაც ორკაციანი კარვის ადგილი ღამეში 12 ევროდან იწყება, ხოლო ბუნგალოების ფასი 50 ევროდან. გადავინაცვლოთ ესპანეთში, სადაც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სანაპირო პალაია დე კარნოტა მდებარეობს. ნახევარმთვარის ფორმის ეს 7 კილომეტრიანი პლაჟი გალისიის მხარეში ყველაზე გრძელ სანაპიროდ არის მიჩნეული. ურბანული დასახლებიდან მოშორებით მდებარე პალაია დე კარნოტაზე მოხვედრილ დამსვენებელს თოვლივით ქათქათა ქვიშითა და მთების ხედით დადგმობის საშუალება ეძლევათ. დასარჩენად კი გირჩევთ სასტუმრო კასა რურალ სენ-სიბარს, რომელიც 15 წუთის სავალზეა და ორადგილიანი ნომრის ფასი საუზმის ჩათვლით აქ 50 ევროდან იწყება. ისევ ესპანეთზე და მის კიდევ ერთ მშვენებაზე პალაია დე ლა ფრანკაზეც უნდა ვისაუბროთ. ეს არის სანაპირო, რომელიც გამწვანებული კლდეებით არის გარშემორტყმული, ქვიშა კი წვრილი და ოქროსფერია. სასტუმრო შეგიძლიათ მირადორ დე ლა ფრანკაში ერჩიოთ, სადაც ორადგილიანი ნომრის საწყისი ფასი სულ რაღაც 59 ევროა. თქვენს ყურადღებას გამოვახვილებ ასევე კართაგენიდან ნახევარი საათის სავალზე მდებარე პალაია დე კალბლანკაზეც, რომელიც 1987 წელს თავისი მდიდარი ფაუნისა და ფლორის წყალობით დაცულ ზონად გამოცხადდა. აქ თოლიები უიშვიათესი სახეობის წყლის მცენარეებთან თანაარსებობენ. მთელი მიდამო გარშემორტყმულია კრისტალივით კამკამა წყლით, ოქროსფერი ქვიშითა და გადამწვანებული გორაკებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხმელთაშუა ზღვის ბევრი სანაპიროსაგან განსხვავებით, კალბლანკი არასოდეს არის გადავსებული და ხალხმრავალი. ქალაქში მდებარე სასტუმრო NH კართაგენაში ორადგილიანი ნომრის საწყისი ფასის საუზმის გარეშე 90 ევროა. ესპანეთის შემდეგ იტალიაში გამოგზაურებთ ლასკალა დეი ტურკიას ეწოდება სანაპიროს, რომელიც სიცილიაზე მდებარეობს და რომელიც პირდაპირ ლაჟვარდისფერ წყალში ჩადის. სანაპიროზე მისვლა ცოტა არ იყოს საშიშია, რადგან სანაპიროს გასწრო ბილიკები ტალღებმა ბუნებრივ ქვად გადააქცია, რაც ძალიან ვიწროა. თავად სანაპირო ბუნების უდიდესი არქიტექტურული შედევრია და აუცილებლად ღირს მისი ნახვა, თუმცა ამისთვის სათანადოდ უნდა
მოემზადოთ. აუცილებლად წაიღეთ თან ბევრი წყალი და მზის ხუდი ან რაიმე სხვა სახის მზისგან დამცავი საშუალება. გასაჩერებლად გირჩევთ რამდენიმე კილომეტრის მოშორებით მდებარე სასტუმრო. მასერია აგნელოს, სადაც 2 ადგილიანი ნომრის საწყისი ფასი 150 ევროა. მართალია სასტუმრო სანაპიროსგან მოშორებით მდებარეობს, მაგრამ იქ დაბინავებას ნამდვილად არ ინანებთ. ევროპის საუკეთესო სანაპიროების ჩამონათვალი ვერ ჩაივიდა საფრანგეთის გარეშე, რა თქმა უნდა, საიდანაც უნდა აღვნიშნოთ ჟირონდაში მდებარე პლაჟ დე ლიონი. ფიჭვნარს შორის ველოსიპედების ბილიკი და დიუნები მიუყვება, რომლებიც პირდაპირ სანაპიროსაკენ მიდის. შედეგად ეს არის ადგილი ბუნების მოყვარულთა და ნატურალისტთა სამოთხედ აღიარებული. აქ შეგიძლიათ გაჩერდეთ სასტუმრო ივისა ზენიშში, სადაც 2 ადგილიანი ნომრის ფასი სულ რაღაც 55 ევროა, ხოლო საერთო საცხოვრებელში საწოლის ღირებულება 23 ევროდან იწყება. ვისაც დასვენება ხორვატიაში აქვს გადაწყვეტილი, აუცილებლად უნდა ესტუმროს დუბროვიქსი. ივლისსა და აგვისტოში სამხრეთით მდებარე ეს პატარა სანაპირო ხალხმრავლობისგან საუკეთესო თავშესაფარია, რომელიც დამსვენებლებს შორის დიდი პოპულარობითაც სარგებლობს. უწვრილესი კენჭებით მოფენილი სანაპირო ნაწილობრივ ფიჭვის ხეების ჩრდილშია მოქცეული. სანაპიროდან ქალაქის ულამაზესი ხედები მოჩანს, ხოლო ზღვისპირა რესტორანში სალათებისა და თევზის კერძების დიდი არჩევანია. ივნისში სვეტი ჯეიკობ აპარტამენტში ოთახის ღირებულება 75 ევროში შეადგენს და ყველა ოთახს აქვს აივანი, რომელიც სანაპიროს გადაჰყურებს. კიდევ ერთი ხორვატიული სანაპირო გავაცნობთ მაყურებელს, ეს არის პოსედარი. მართალია ხორვატიაში ამაზე უფრო ლამაზი ადგილებიც არსებობს, მაგრამ გეტყვით, რომ ველებიტის მთების ჩრდილში მდებარე ეს მშვიდი სანაპირო გამოირჩევა თავისი ოჯახური ატმოსფეროთი და ულამაზესი გამკამა წყლით. შეგიძლიათ 2 ადგილიანი ნომერი იქირაოთ სასტუმროს ხედიანი აივნით ამ მიდამოებში და ერთ-ერთი სასტუმრო, რომელიც შემიძლია რომ გამოყვა, ეს არის ლუჩია, სადაც ოთახის ფასი საუზმის ჩათვლით დაახლოებით 80 ევროა. სასტუმრო უბრალო ოთახებიდან პირდაპირ გადაჰყურებს კენჭიან საცურაო და გასარუჯ ადგილს. სანაპიროს ბულვართან მდებარე ბისტრო პიზა ლუნაში კი საკმაოდ დიდი ზომის და ნოყიერი პიცის დაგემოვნებაც შეუძლიათ. რაც შეეხება საბერძნეს, აქ სანაპირო პლაკას გამოუყოფს, სადაც 2 მილის სიგრძეზე გადაჭიმულ თეთრქვიშიან სანაპიროზე ცოტ-ცოტა ყველაფერია: წყლის ველოსიპედები, კანოეები, ხალხმრავალი სანაპირო ბარები და უამრავი ტავერნა. სწორედ აქ მდებარეობს სასტუმრო კომპლექსი მედუსა რეზორტი, სადაც 2 ადგილიანი ნომრის საწყისი ფასი 128 ევროა. და ალბათ ვერმა არ იცის, რომ საბერძნეთში მდებარეობს კუნძული ამორგოსი, სადაც ფრანგმა კინორეჟისორმა ლუიკ ბესონმა თავისი ცნობილი ფილმი ცისფერი უფსკრული გადაიღო. ეს არის თვალს მოფარებული ნალის ფორმის მქონე ყურე, სადაც შეგიძლიათ მთელი დღე გაატაროთ ისე, თითქოს ტალღებმა უკაცრიელ კუნძულზე გამოგრიყათ. უახლესი ადგილი, სადაც გაჩერება შეიძლება პორტ კატაპოლატიდან 45 წუთის სავალზეა მანქანი Total Minua. სადაც 2 ადგილიანი ნომრის საწყისი ფასი საუზმის გარეშე 45 ევროდან მერყეობს. ეს არის ოჯახური ტიპის ძალიან მყუდრო პანსიონატი, რომელიც ზედ სანაპიროზე მდებარეობს. და ბოლოს მოგზაურობას გირჩევთ საბერძნეთში მდებარე ვატის სანაპიროზე, რომელიც ნახევარკალის ფორმის ქვიშიანი ყურია, გარშემორტყმული ქედებით, რომლებიც მას სრულიად იცავს ჩრდილოეთის ქარისგან. ყუდრო ადგილი თავისი არაღრმა წყლებით საუკეთესოა ოჯახთან ერთად დასასვენებლად. სანაპიროს გასწვრივ ქირავდება უბრალო ოთახები, რომელთა ფასი 70 ევროდან იწყება. ეს ის ადგილია, სადაც მთელი კვირა შეგიძლიათ საცურაო კოსტუმში გაატაროთ და ფეხსაცმლის ჩაცმაც კი არ დაგჭირდეთ. იმედია საინტერესო რჩევები მივეცით მაყურებელს და გავუადვილეთ არჩევა დასვენების ადგილის და მიმართულების. მე დარწმუნებული ვარ, ეს ვიდეო გახდება ერთ-ერთი ყველაზე ახვადი, მონახულებადი ჩვენს ქსელში, BMG-ს ქსელში. ამისთვის მადლობა ანუკა ჯოხაძეს და მარიამ ადამიას, თუმცა აქვე გავაგრძელებ, რაც ბოლოს მარიამას თქვა, რომ აი ამ ადგილების მონახულებას გირჩევთ უკლებრივ ყველას, მართლა საოცარი ადგილებია და დარწმუნებული ვარ, საქმიანი დილა გაძლევთ იმაზე მეტ მოტივაციას, რომ მართლა შეძლოთ და ესტუმროთ ამ არაჩვეულებრივ სანაპიროებს, როგორც მოგახსენეთ დღეს ანუკა ჯოხაძემ და მარიამ ადამიანამ 15 საუკეთესო კუნძულის, ნახევარკუნძულის ეთვე რეიტინგი წარმოადგენს, ყველაფერი დანარჩენისთვის მოინახულეთ bm.g. მოდი ახლა გადავხედოთ რა მინდია დღეს საქართველოში. ამის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი გავაკეთეთ, დაახლოებით 3 დღიანი და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანი დილა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დაპირებული ჩართვაც, რომელიც სულ რამდენიმე წამში განხორციელდება გალტენ დაგარტის სათავო ოფისიდან, გოგა მელიქიძე, საინვესტიციო ბანკის საბიუჯეტო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება, დილა უთენია, დღეს სამშაბათია და გოგას დღე არის, მე მას მივესალმები, გოგა დილამშვიდობის. საკმაოდ ისეთი საინტერესოდ მერყევი კვირა იყო. რო არ ელოდი რეალურად იმ ინდექსებმა დაიკლო, თუმცა ჯამში ყველაფერი სტაბილურად იყო, მაგრამ არ ელოდა ალბათ შედარებით დილეტანტი ამ სფეროში, გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომი, რომელიც შეიძლება რეალური ომებისგან გაცილებით მძიმეა თავისი შედეგებით, ყისიერი ასახვალოა იგივე ნავთობის ფასზე. და გალტენ დაგარტის ანალიტიკაშიც ხალბატონებო და ბატონებო ამოიკითხავთ, რომ ამან ყველაფერმა დაახლოებით ჯამში დასაწყისში თითქმის 7%-იანი ვადა დააჩვენა, მაგრამ კვირის განმავლობაში დაახლოებით 5%-ზე დასტაბილურდა. იკლო ოქრო და ამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. მათ შორის ინდექსებს სხვადასხვა ქვეყნებში და რეგიონებში. ყველაფერი დანარჩენისთვის საქმიანი დილაში არსებობს გოგა მელიქიძე, მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები და გოგა წარმატებულ ეთერს გისურვებთ. დილამშვიდობისა გიორგი, მაგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. კი, ნამდვილად, გასული კვირა მივხვდით, რომ ცხელი ზაფხული გვაქვს, საკმაოდ საინტერესო იყო. თან გარკვეულწილად სტაბილური, მაგრამ საკმაოდ საინტერესო ნიუსები გამოვიდა. დასაწყისში ვიტყვი, რომ ძირითადი, ესე ვთქვათ, განხილვის საგანი დღეს ამ განხილვის საკითხები, რაც სოფლიოში მიმდინარეობს, არის შეიძლება ვთქვათ სამი ძირითადი თემა. პირველი არის ეს სავაჭრო ტარიფები, რასაც ტრამპი ახორციელებს, გარკვეულწილად თან აწესებს ამ სავაჭრო ტარიფებს და ხან გარკვეულწილად ესე ვთქვათ არ ახორციელებს, მაგრამ ნუ ამაზე უნდა დეტალურად მოვყვები მე შიგადაშიგ. დავიწყებ ამერიკით და ერთ-ერთ მომიუხილავ ინდექსებს. გასულ კვირას ამერიკული ინდექსები საკმაოდ ნორმალურად გაიზარდნენ, შეიძლება ითქვას. Dow Jones-ი გაიზარდა საკმაოდ კარგად 1%-ით და Dow Jones-ის ხელა ინდექსისთვის 1%-იანი და საკმაოდ კარგი და არის. და წლის ჭრილში თუ შევხედავთ, სადღაც 1.2-1.3%-ით არის გაზრდილი. S&P 500 გაიზარდა დაახლოებით 0.5-0.6%-ით, ანუ Dow Jones-ის შემდეგ საკმაოდ კაი დააჩვენა S&P 500-მა და წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, სადღაც 5%-იანის და არის 5.52-ია და ყველაზე კარგი და ესე ვთქვათ, ჩემო საყვარელმა ინდექსმა Nasdaq-მა აჩვენა 1.3% გაიზარდა კვირის მანძილზე და ერთი კვირის ესე ვთქვათ მონაკვეთში 1.3%-იანი და საკმაოდ კარგია და ახლობით ესე ვთქვათ წლის თვალსაზრისით წლის ჭრილში გაზრდილია 15%-ზე მეტი. ზოგადად ამერიკაში, ძირითადად ამერიკაში რაც ხდება, ეს არის ეს ტარიფებისთან დაკავშირებული საკითხები, რომ ტრამპი ესე ვთქვათ ტარიფებს უზრდის სხვადასხვა ძირითად ეკონომიკებს და თავარი ეკონომიკური ესე ვთქვათ მიმოხილვა ტარიფებისთვის არის ჩინეთთან დაკავშირებით და ჩინეთს როცა გადავალ ამაზე 1-2 სიტყვით ვისაუბრებ. ინფლაციის მაჩვენებელი გამოვიდა ამერიკაში პირველი 6 თვის ივნისის ჩათვლით და ეს არის 2.9%. ბოლო 6 წლის მანძილზე 6 თვიანი ინფლაცია, ანუ 6 თვის სტატისტიკა წლის ინფლაციის ამხელა არ ყოფილა. ამან გარკვეულწილად ესე ვთქვათ ნერვიულობა გამოიწვია ეკონომისტებში, თუმცა რაც უნდა უცნაური იყოს ეს ასე ვთქვათ არასახულა ობლიგაციების ფასებში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მაღალი ინფლაციის მაჩვენებელი გამოდის, როგორც წესი მაშინ ობლიგაციების ფასი დაბლა მოდის, თუმცა ესეთი ინტერესის შემცირება ობლიგაციების ბაზრის მიმართ ჩვენ ვერ დავინახეთ. ინტერესი იყო როგორც პირველადი ბაზრის მიმართ, ასევე მეორადი ბაზრის მიმართაც. ნახოთ როგორ გამვითარდება და რამდენად აისახება ეს მაღალი, ესე ვთქვათ, მიმდინარე წლის ინფლაცია ამერიკულ ეკონომიკაში და ზოგადად საპროცედურო განაკვეთებში. რაც შეეხება ნავთობის ფასს, ნავთობის ფასი მასენ სწორად აღნიშნე, გასული კვირის მანძილზე კვირის ჭრილში დავარდა 5%-ით, 5.12 მეტი, 5.5%-ით და ზოგადად ნავთობის ფასში ჩვენ დაახლოებით 2 გზის კორექცია
დავინახეთ მიმდინარე წლის მანძილზე. პირველი ორი თვის მანძილზე საკმაოდ კარგად იზრდებოდა ნავთობი და სადღაც 15%-ზე მეტით იყო გაზრდილი, მერე სადღაც 7%-იანი კორექცია განიცადა, შემდეგ ისევ ესე ვთქვათ, თავისი ვარდნა ამოიღო და კარგად გაიზარდა ნავთობი და ახლა განიცადა 5%-ზე მეტი ვარდნა. მიუხედავად ამ ხელა ვარდნისა ნავთობის ფასის, ჩვენ ისევ ესე ვთქვათ, ნავთობის ფასი შეიძლება ითქვას ნასდაკის ინდექსის მეორე ყველაზე კარგ წლის ჭრილში პერფორმანსს აჩვენებს 15.5% არის გაზრდილი წლის მანძილზე. რაც შეეხება ოქროს ფასი შეიძლება ითქვას სტაბილურად ვარდება, წლის მანძილზე შემცირებულია დაახლოებით 4.5%-ით, გასულ კვირას შემცირდა 1.3%-ით. ოქრო ჩვენ ბევრჯერ ვიტყვია ჩემს წინა მიმოხილვებში, რომ თავისი პერფორმანსით ნეგატიურ კორელაციაშია ამერიკულ ინდექსებთან, განსაკუთრებით S&P 500-თან და რამაც S&P 500 სადღაც 5%-ზე უნამერით არის გაზრდილი, ოქროც შეიძლება ითქვას იგივე პროცენტით არის შემცირებული 4.5%-ით და თავის სტაბილურად ესე ვთქვათ სარკისებრი პირიქით ვითარდება ამერიკულ ინდექსებთან შედარებით. რაც შეეხება ევროზონაში შეიძლება ითქვას, რომ იგივე მოლოდინებია რაც ამერიკასთან დაკავშირებით გამომჩა მე თქვა, რომ ახლა იწყება მეორე კვარტლის ესე ვთქვათ ფინანსური შედეგების სეზონი და გასულ კვირის პარასკევს ამერიკულმა რამდენიმე კომპანიამ გამოხმო თავის ფინანსური შედეგები. შეიძლება ითქვას, რომ იგივე მოლოდინებია ევროზონაშიც მეორე კვარტლის ფინანსური შედეგების ელოდებიან ინვესტორები, როგორ ფინანსურ შედეგებს დადებენ ევროპული კომპანიები. ამავდროულად გასული კვირას იყო ეს ბრეგზიტის თემა და ბრეგზიტთან დაკავშირებული საკითხები და ესაც ერთ-ერთი განხილვის საგანია ევროზონაში. ამავდროულად ის სატარიფო პოლიტიკა, რასაც ტრამპი ახორციელებს ევროპის ეკონომიკების მიმართ, გერმანია არის ყველაზე მსხვილი ეკონომიკა, რაც ევროპული პროდუქციის ექსპორტს ახდენს ამერიკაში და კონკრეტულ ინდექსებზე რო ვისაუბროთ, STOXX 600-ი გასულ კვირას ოდნავ შემცირდა და ზოგადად STOXX 600 საკმაოდ კაი პერფორმანსი ჰქონდა წლის დასაწყისში და ესე ვთქვათ, ბოლო რამოდენიმე კვირა თავის პერფორმანსი საკმაოდ შეასუსტა. თუ შევხედავთ წლის ჭრილში, STOXX 600-ი სადღაც 4%-მდე უარყოფით აჩვენებს და DAX 30, რაც გერმანული მთავარი ინდექსია და სწორედ ამ სატარიფო პოლიტიკის გამო DAX 30-ით სადღაც 3%-ზე მეტითა წლის მანძილზე შემცირებული. CAC 40, ეს არის ფრანგული ინდექსი, შეიძლება ყველაზე კაი პერფორმანსით გამოირჩევა, სადღაც 1.2%-ით არის გაზრდილი წლის თვალსაზრისით, მაგრამ ამერიკულ ინდექსებს თუ შევხედავთ, ეს და არაფერი არ არის მათთან შედარებით. FTSE 250, FTSE 100-იც დადებით ზაში არიან 1.8%-ით. ეს შეიძლება რაც ევროზონაზე შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე, გააჩნია როგორ განვითარდება მათ მიმართ სატარიფო პოლიტიკა უფრო კონკრეტულ კონტექსტში და როგორ ფინანსურ შედეგებს დადებენ ევროპული კომპანიები მეორე კვარტლის განსაკუთრებით. რაც შეეხება აზიას და იაპონიაზე, რო ვთქვათ, ერთ-ერთი იაპონიაში ისეთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური მაჩვენებლები არ გამოსულა, საკმაოდ აღსანიშნავი არის ის, რომ Nikkei 225 კვირის მანძილზე, გასული კვირის მანძილზე გაიზარდა 3.5-3.7%-ით, რაც კვირის ჭრილში ამ ხელას და იაპონიის ნაირ სტაბილური ეკონომიკისთვის საკმაოდ კარგია. ანუ Nikkei 225-მა შეიძლება ითქვას, რომ წლის მანძილზე რაც კლება ჰქონდა 4%-იანი, აქედან 3.5% შეიძლება ითქვას, რომ გაქვითა და ამოიღო და ახლა 1%-იანს დასაჩვენებს. სხვა ინდექსები, იაპონური ინდექსები, TOPIX მსხვილი კომპანიების ინდექსი, ასე ვთქვათ, TOPIX-ი შეიძლება მსხვილი კომპანიების ინდექსი, მაგ ინდექსებშიც გადავინახეთ 1.5%-ით, თუმცა ეს ინდექსები იმდენად მნიშვნელოვნად იყვნენ წლის მანძილზე შემცირებული, სადაც 4-5%-ით, რომ ისინი კიდე ესე ვთქვათ, კარგ კლებას აჩვენებენ, სადღაც 4%-მდე მაინც არიან შემცირებულები წლის მანძილზე. რაც შეეხება ჩინეთს საინტერესოა, როგორც აღნიშნე, იმიტომ რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის არის მთელი ყურადღება გადატანილი, როგორ განვითარდება ეს სატარიფო პოლიტიკა. ჩინეთის ესე ვთქვათ, ამერიკამ შეუთვალა და დაახლოებით 100 მილიარდი დოლარის ჩინეთის სხვადასხვა იმპორტის კატეგორიებზე გაუზარდა ტარიფები და 10% გაუზარდა ტარიფები და ასევე ისაც გაუჟღერა, რომ 10% იმას ნაკლები ვიდრე ამას თავდაპირველად პირდებოდნენ. ზოგადად ეს პირველი ესე ვთქვათ სატარიფო კონკრეტული პროდუქციაზე ფასის გაზრდა მათმა ამერიკამ სადაც 6 ივლისს გაუწესა, შემდეგ გასულ კვირას კიდე ესე ვთქვათ 100 მილიარდის პროდუქცია ესე ვთქვათ გაუზარდა ტარიფი. ჩინეთმა მყისიერად უპასუხა და იგივე მოცულობაზე ამერიკულ პროდუქციაზე ასევე ტარიფის დასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება. ერთი სწორედ ეკონომისტები ძახიან, რომ მთელი ეს ზაფხულის მანძილზე ჩინეთსა და ამერიკას შორის ეს სატარიფო დაძაბულობა, განცხადებები და ესე ვთქვათ შეხვედრები გაგრძელდება. გარკვეული ეკონომისტები ინარჩუნებენ სკეპტიციზმს, რომ ეს წლის მანძილზე ვერ გადაიჭრება. გარკვეული ეკონომისტები ძახიან, რომ შემოდგომაზე
რომ ის მიმდინარე წლის ბოლო კვარტალში ეს პრობლემა გადაიჭრება, გარკვეული შეთანხმება მოხდება და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ეს სატარიფო პოლიტიკა და გაძვირება ტარიფების ბუნებრივია სოფლიო ეკონომიკის და ამ ნომინალურად სოფლიო ეკონომიკას შორის რა თქმა უნდა დააწვება. ზოგადად ესეთი ტარიფების და როგორც იმპორტის კატეგორიების ტარიფების და მათ შორის ნავთობის ზამ ბუნებრივია გამოიწვია ინდუსტრიული ესე ვთქვათ წარმოების გაძვირება და საბოლოო ჯამში ეს იწვევს კიდევ უფრო მეტ დაწოლას ინფლაციური ფონის ზრდაზე და რამე თუ ინფლაციური ფონის და იყო ერთ-ერთი შეიძლება ითქვას განპირობებელი მიზეზი წლის მანძილზე პირველი კორექციის ამან კიდევ უფრო მეტი ესე ვთქვათ დაწოლა გააჩინა მიმართულებით და საინტერესოა აქ როგორ განვითარდება მოვლენები. ზოგადად სხვა განვითარებადი ეკონომიკებზე განვითარებადი ეკონომიკის ინდექსით საკმაოდ ცუდად გამოიყურება ძირითად განვითარებადი ეკონომიკის ინდექსს თუ შევხედავთ წლის მანძილზე სადღაც გასული წლის მანძილზე სადღაც 0.2 გააჩნია ინდექსი შევხედავთ მაგრამ საშუალო სადღაც 0.2-0.3%-ით შემცირდნენ წლის თვალსაზრისით განვითარებადი ეკონომიკის ინდექსი 7%-ზე მეტით არიან შემცირებულები ანუ განვითარებადი ეკონომიკების ეს საფონდო ინდექსიც გარკვეული კლება გვაქვს რაც შეეხება თურქეთზე ვიტყვიოთ ორ სიტყვას, თურქეთის ლირა 6% კიდევ უფრო მეტად შემცირდა დოლართან მიმართებაში, წლის ჭრილში 27%-აა შემცირებული, იმ დროს როდესაც 15%-იანი ესე ვთქვათ ქვეყანაში მიმდინარე ინფლაცია აქვს. ამ დროს მის მერაც ერდოღანი გახდა პრეზიდენტი, ინვესტორების თვალსაზრისით უფრო მეტად გაიზარდა სკეპტიციზმი თურქეთის ეკონომიკის მიმართ, ყოველ შემთხვევაში საკრედიტო რეიტინგების ესე ვთქვათ სტატიებს და განცხადებებს თუ გადავხედავთ. და ახლანდელი პრეზიდენტ თურქეთის ერდოღანს გაცემთ მეტი ესე ვთქვათ ძალაუფლების კონსოლიდირება შეუძლია, მას შეუძლია მოხსნას ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და მისი მოადგილეები, რაც აქამდე ესე არ იყო, ამ კიდევ ერთხელ უფრო მეტი სკეპტიციზმი გააჩნია, რამე თუ თურქეთში ვთქვათ საკმაოდ მაღალი ესე ეკონომიკური კრიზისი მწიფდება, ეკონომიკა ითხოვს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, იმ დროს რაც ავტომატურად ასოცირდება საპროცესო განაკვეთების გაზრდასთან, იმ დროს როდესაც ერდოღანის ესე ვთქვათ ეკონომიკურ გეგმაში პირიქით შედის საპროცესო განაკვეთების შემცირება და ეს ერთმანეთთან ურთიერთ გამომიცხავი ასე ვთქვათ ეკონომიკური მოდელებია და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები თურქეთში. გოგა დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი, უკვე დეტალურ პრეზენტაციას რომელიც გალტენ-დაგარტის საბიუჯეტო მიმართულების ხელმძღვანელმა გიორგი მელიქიძემ წარმოადგინა, თქვენ BMG-ზე იხილავთ, შეგიძლიათ ასევე ეს ყველაფერი ნახოთ ცხადია გალტენ-დაგარტის ვებგვერდზე. ამასობაში კიდევ ერთი ინფორმაცია რუსულ Forbes-ზე დაყრდნობით ამჯერად, რომელიც აც უკვე ნიკოლაი უსკოვის რედაქტორის გარეშე არის, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის შესახებ მან სტატია გამოაქვეყნა, ეს წინ უძღოდა ჰელსინკიში პუტინ-ტრამპის შეხვედრას, რომელშიც ნათქვამია ამ სტატიაში, რომ პრეზიდენტის ბიზნესი ერთგვარად საფრთხის ქვეშ არის, მცირდება მისი შემოსავლები, პარტნიორები კი მასიურად წყვეტენ მასთან კონტრაქტებს. აი რატომ და რამდენით მცირდება ტრამპის შემოსავლები პრეზიდენტის პოსტის დაკავების შემდეგ, ეს ყველაფერი არის დეტალურად აღწერილი ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ აქ გვიშვენებდა გვერდს მარიამ ადამიანთან ერთად. მოდი ნახოთ სიუჟეტი და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ საუბარი სხვა თემაზე ახალ სპიკერთან. წლების განმავლობაში დონალდ ტრამპმა პრეზიდენტის პოსტის დაკავებამდე მილიონობით ამერიკული დოლარის გამომუშავება შეძლო. სასტუმრო კომოდორი ტრამპ ტაუერი, ამერიკის გოლფის მოედნები და კლუბი. ეს ყველაფერი სწორედ მის სახელთან ასოცირდება. თუმცა პოსტის დაკავებიდან სულ ცოტა ხანში მისმა შემოსავლებმა კლება დაიწყო. God bless America. თებერვალში Forbes-მა პრეზიდენტის ქონების შესახებ ინფორმაცია გამოაქვეყნა, რომელიც 3.1 მილიარდ ამერიკულ დოლარს უტოლდებოდა და რაც ძირითადად გოლფის სათამაშო მოედნებზე და სხვადასხვა ნაგებობებზე მოდიოდა. Washington Post-ის ინფორმაციით 2006 წლიდან 2014 წლამდე ტრამპმა 400 მილიონის ინვესტიცია ახალი შენობების მშენებლობაში ჩადო. მაისში კი პრეზიდენტმა თავისი წილი ბრუკლინის ერთ-ერთ პროექტში
15 მილიონ ამერიკულ დოლარად გაყიდა. საპრეზიდენტო არჩევნებში მოგებამდე Forbes-ის შეფასებით ის 50 მილიონზე მეც გამოიმუშავებდა წელიწადში. თუმცა პრეზიდენტობის საწყის პერიოდში მან მაინც შეინარჩუნა ეს ტემპი. ტრამპმა გამოიმუშავა 20 მილიონი ამერიკული დოლარი გააფორმა ხელშეკრულება ანჯელ ჩენთან, რომელიც კონსალტინგური კომპანიის Global Alliance Associates სათავეში დგას, თუმცა როგორც Forbes-ის სტატიაში ვკითხულობთ, ტრამპისთვის ეს ბოლო მსხვილი პარტნიორობა იყო. 2018 წელს ტრამპის პარტნიორებმა 19 ობიექტი, ხოლო თავად მან ლოს-ანჯელესში გოლფის მოედანთან ახლოს მდებარე 5.6 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების 3 ნაკვეთი გაყიდა. ტრამპის 2016 წლის დეკლარაციის მიხედვით მას 5 კომპანია ეკუთვნოდა, თუმცა ბოლოს გამოქვეყნებულ დეკლარაციაში მათი რაოდენობა ერთ-ერთეულამდე არის შემცირებული. ყველაფრის მიუხედავად, დონალდ ტრამპი ამერიკის უმდიდრესი ადამიანების სიაში მაინც მოწინავე პოზიციაზეა. ნიუ-იორკსა და სან-ფრანცისკოში მის ოფისებს და სავაჭრო ცენტრებს 160-მდე მოიჯარე კომპანია ჰყავს. ისეთები, როგორიცაა Gucci, Walgreens Boots Alliance და Starbucks, რომელიც ტრამპის კომპანიას წელიწადში 175 მილიონ ამერიკულ დოლარს უხდის, თუმცა ამ თანხის უმეტესი ნაწილი ყოველდღიურ ხარჯებში მიდის. თბილისში ბიზნეს სახლის მშენებლობის ტენდერი ამხანაგობა ბიზნეს სახლმა მიმდინარე წლის აპრილში გაასაჩივრა. საუბარია 71 მილიონ 621,000 ლარიან ტენდერზე, რომელშიც გამარჯვებული დაგი იყო. რაც შეეხება თავად შესყიდვას უნდა აშენდეს ბიზნეს სახლი, რომელიც ბიზნესისათვის ერთი ფანჯრის პრინციპით იმუშავებს და კერძო სექტორს 600-მდე მომსახურებას ერთ სივრცეში შესთავაზებს. სატენდერო კომისიამ დაგის მიერ წარმოდგენილი ყველა დოკუმენტი და აუდიტორიული ანგარიში კანონთან შესაბამისად ჩათვალა. თუმცა ამ გადაწყვეტილებას არ ეთანხმება ამხანაგობა ბიზნეს სახლი, რომელიც ტენდერის ერთ-ერთი მონაწილე გახლდათ. რა ეტაპზეა საქმე და როდის უნდა ველოდოთ ამ ერთ-ერთ კონკრეტულ საკითხზე გადაწყვეტას მუნიციპალური განვითარების ფონდის ახლად დანიშნულ ხელმძღვანელს გიორგი შენგელიას მასპინძლობთ. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა სტუმრობისათვის. ეს არ არის ერთადერთი თემა, ქალბატონებო და ბატონებო, რომელზეც გიორგისთან ვისაუბრებთ. მუნიციპალური განვითარების ფონდს ახალი აღმასრულებელი დირექტორი ხავს და ცხადია ბიზნეს სახლის მშენებლობა არის ერთ-ერთი თემათაგანი, თუმცა მნიშვნელოვანი გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა უმნიშვნელოვანესი სერვისები დაანონსა ამასთან დაკავშირებით. და უცბად წამოვიდა თემა, რომელმაც ვერ ვიტყვი, რომ ჩვენთვის მთლად გადაფარა იმ სერვისების მოლოდინი, რაც ბიზნეს ჰქონდა. მაგრამ ფაქტია, რომ დროში ძალიან გაწევა ეს თემა. რამდენად ძალიან მოკლე ისტორია მინდა ამ თემის გიორგი თქვენგან და რამდენად ეფექტური იქნება ფონდი საიმისოთ, რომ სწრაფად გადაწყდეს საკითხი საიმისოთ, რომ თემა მოიწუროს და მშენებლობა დაიწყოს. დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. მოგახსენებთ ძალიან მოკლედ ის თემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, სამწუხაროდ ეს ფაქტი რა თქმა უნდა არსებობს, ამას არ ვერაყავს, მაგრამ დღეს მდგომარეობით პრაქტიკულად ეს საკითხი გადაწყვეტილია და ამოწურულია. გარდა ამისა, მინდა ვთქვა და აღვნიშნო, რომ თქვენ მართალი ბრძანდებით, ეს არის ძალიან ამბიციური პროექტი, რომელიც ძალიან დიდი ინტერესს იწვევს. ცხადია, ტრამპის სიუჟეტის შემდგომ ცოტა შეიძლება ციფრები ნაკლებია, მაგრამ ჩვენი ეკონომიკისთვის რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მსხვილი პროექტია. სწორედ იმიტომ, რომ გარკვეული რაღაც კულუარული საუბრები, ასე ვთქვათ, დაპირისპირებას მოდით ვთქვათ, გაჩნდა ამ პროექტის გარშემო, შესაბამისად, მუნიციპალური განვითარების ფონდმა იმუშავა ამ პროექტზე, ამ ტენდერთან დაკავშირებით. დღეს ვართ მზად რომ გამოვაცხადოთ ტენდერი, შესაბამისად ხვალ 11 საათზე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და დავაანონსოთ ღია კარის დღე, სადაც მოწვეული იქნებიან აბსოლუტურად ყველა მოქმედი საქართველოში მსხვილი სამშენებლო კომპანიები
თქვენ შეგიძლიათ ძალიან ბევრი გყავთ ვისთანაც ურთიერთობა გაქვთ აცმოთ მათ და უთხრათ რომ ჩაერთონ ამ პროცესში შესაბამისად იქნება დიალოგი რომელიც კიდევ უფრო თუ რამე ცვლილება იქნება შესაძლებელი ან გასათვალისწინებელი კი ბატონო ჩვენ გეგმავთ რომ დაახლოებით ალბათ აგვისტოს ბოლოს უკვე ეხლა გარკვეულ პროცედურებს გადის ეს უკვე ასე ვთქვათ დოკუმენტალური ნაწილია დარჩენილი და ბიუროკრატიული ნაწილი ამ ტენდერის დიდი მადლობა მინდა აქვე უთხრა კომპანია Pimarks, რომელმაც ცვლილება შეიტანა პროექტში, გაიაფთა ეს პროექტი, ანუ 71 მილიონიდან ეხლა ჩვენ ჩამოვედით 55-ზე, ისე შევძელით, რომ არ შეიცვალა არანაირი ტექნიკური პარამეტრი, ძირითადად ეს მოხდა ოპტიმიზაციის ხარჯზე. 16 მილიონი შემცირდა, გიო? კი ბატონო, კი ბატონო. და ეს გაკეთა კომპანია Pimark-ი? დიახ, დიახ. ეს არის ქართული კომპანია, რომელიც ძალიან კარგი პროექტებია განხორციელებული. ხარჯზე თუ არ შეძლებელია ამის. ძირითადად ეს არის ოპტიმიზაციის ხარჯზე განხორციელებული სხვადასხვა კომპონენტებში, ასე ვთქვათ რა. თუმცა ძირითადი ხაზი რაც გულისხმობს იმას, რომ ეს არის ინოვაციური შენობა, არის მწვანე შენობა და აბსოლუტურად ენერგოეფექტური და თანამედროვე მიდგომებს გულისხმობს, ეს რა თქმა უნდა შენარჩუნებულია რა. ამისთვის შეიძლება იყოს სხვა კომპანიებთან საუბარი. ამ ცვლილებამ რამდენად თქვათ შეიძლება ქართულ კომპანიების რეალობას მოარგოს ეს ტენდერი თუ რას ელოდებით თქვენ? მოგახსენეთ, ეს ცვლილება გარდა იმისა, რომ გარკვეული სახსრების ეკონომიის საშუალებას იძლევა, ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მეტი კომპანიის ჩართულობა შეიძლება იმ შემთხვევაში თუ ვთქვათ მოგეხსენებათ, რომ როდესაც სატენდერო პირობები დგება, ერთ-ერთი კრიტერიუმი აუცილებლად იქნება შესრულებული სამუშაოების მოცულობა, ადეკვატური ვთქვათ იმ გამოცხადებული სამუშაოებისა და მოცულობისა პროექტის. შესაბამისად, როდესაც ეს თანხა იწევს, მეტი კომპანია, რომელსაც შეიძლება 71 მილიონი მოთხოვნა ვერ დაეკმაყოფილებინა, ეხლა მეტი შანსი აქვს. ამავე დროს არავინ არ ზღუდავს ეგრეთ წოდებულ ამხანაგობებს და ჩვენ ძალიან მოხარული ვიქნებით უცხოური გამოცდილებას თუ იქნება ჩართული, თუმცა სიმართლე გითხრათ, ეს იმდენად საინტერესო და კარგი პროექტია, რომელსაც ყველა ასე ვთქვათ, უფრო დეტალებში გავაშუქებთ, რომელიც აბსოლუტურად ყველა სამშენებლო კომპანიის პორტფოლიოში თუ ჩაიწერება ძალიან საამაყო და სავიზიტო ბარათით შეიძლება გახდეთ. ბიზნეს სახლის პროექტის პრეზენტაცია მოხდება, ანუ ღია კარისგა დაეთმობა მხოლოდ ამას. ამავე დროს ტენდერიც უკვე ოფიციალურად ტენდერი ასე ვთქვათ, პირველად თქვენი ეთერიდან დავაანონსეთ, დიახ, იქნება აგვისტოს ბოლოსთვის უკვე აქ დარჩენილია ასე ვთქვათ, სუფთა დოკუმენტალური ნაწილი და არჩენი ყველაფერი უკვე მომზადებულია. და მოკლედ ველოდები დიდ აქტივობაზე გაკითხვა. ოპტიმისტურად შევხედავ ამ საკითხს და ტენდერის დასრულების თუ აღარ გასაჩერდება, ყველაფერი წესრიგში იქნება და გამარჯვებული კომპანიაც გვეყოლება, დაახლოებით რა ვადას უსაზღვრავთ თქვენ კომპანიებს? ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს უკვე წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. მე მოусმინე და მქონდა ეს პროლოგში გიორგი, მაიაც კითიშვილის რამდენიმე განცხადებას პარლამენტში ერთ-ერთს გამოვყოფ ქალბატონი მაიას ნათქვამიდან ინფრასტრუქტურის სამინისტრო ყველა თავისი ცხადია უკვე სტრუქტურით CP იქნება ეს თუ ჩვეულებრივი ინფრასტრუქტურის შემავალი არ არის ამ შემთხვევაში საგამოძიებო სტრუქტურა და ის არ არის იმაშეულია მეტნაკლებად კორუფციის პრევენცია გააკეთოს მე არსად არ მიმყავს კონკრეტულად თემა ბიზნეს სახთან დაკავშირებით მაგრამ ჩემთვის ძალიან დიდი სიურპრიზია თქვენი გაჟღერებული ინფორმაცია არა მხოლოდ იმაზე რომ აგვისტოს ბოლოს იქნება ტენდერი და მომავალ წელს ბიზნესის ეს ძალიან კარგია რომ დაიზოგა ამხელა თანხა შეგვიძლია თუ არა ჩვენ ქალბატონი მინისტრის ნარატივი გავაგრძელოთ და ვთქვათ რომ გადახედვა პროექტის მოხდა იმგვარად რამაც დაზოგა თითქმის რაზეა საუბარი თითქმის 7 მილიონ დოლარამდე არ ნაკლებ 6 მილიონ დოლარზე მეტი კი ბატონო რაც არის ძალიან დიდი თანხა ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ვიღებთ იგივე შედეგს. რატო იყო ადრე გამოცხადებული 71? ანუ რა მე გავიგე თქვენი პასუხი ოპტიმიზაცია. მაგრამ დავაკავშირე ეს ყველაფერი ახლა ქალბატონი მინისტრის ნათქვამით. არა. პირდაპირ ნამდვილად არ არსებობს, რა თქმა უნდა, უბრალოდ მოდით ესე ვთქვათ რა მეორე მხრიდან შევხედოთ ახლა პროექტირებას და ზოგადად არქიტექტორებს და არქიტექტურულ საქმიანობას. ხო, ეს ხო შემოქმედებითი საქმიანობა, მოდით ესე ვთქვათ რა და გემოვნების საკითხია. ოპტიმიზაცია ამ შემთხვევაში რა
ესეც თქვათ გარკვეული ბიზნესის ხედვის ფუნქციაა და გემოვნების თემა შეიძლება ელექტრონული ინჟინერული გადაწყვეტილების გადაწყვეტეთ მაშინ ახალ კომპანია დაგექირავებინათ და ამ ნაწილში გადაგეხედათ პროექტი. არ არის ახალი კომპანია, ეს კომპანია ჩართული იყო თავის დროზეც. აქ არის უბრალოდ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი ამოცანა არ იყო ის, რომ გინდა თუ არა ეს რამენაირად შეგვემცირებინა, უბრალოდ ამოცანა იმისი, რომ მეტი კომპანიას ქონოდა საშუალება, რომ ჩართულიყო, ეს ნამდვილად და მივიღეთ ის შედეგი, რომელიც მივიღეთ. კარგი, ტრადიციულად ცოტა დრო და უამრავი თემა, რომელიც გიორგისთან გვაქვს. თემა ეხება თბილისი რუსთავის გზის მშენებლობის განახლებას, როშკა-არხოთის გზის მშენებლობას, ბაკურიანის შემოვლითი გზა, ბოტანიკური ბაღის თემა, ჩემო ბატონო, ნეპკოს პროექტები, მეტროს უსაფრთხოების ნორმები, რომელიც ასევე ტრადიციულად მუნიციპალური განვითარების ფონდის ქვეშ იყო და ანას რაღაცით უნდა დაწყება, რომელიც მე ვერ გავიგე. გზებით დავიწყოთ. გზებით, კი ბატონო, დავიწყოთ გზით. მე მაინც ლოგიკურ მას უფრო ალბათ ენერგოეფექტური ნეფკოს პროექტთან ვხედავთ. ორი სიტყვით გეტყვით უბრალოდ, იმიტომ რომ მართლა ძალიან სასიამოვნო სიახლეა საქართველოსთვის. ესა გახლავთ ამ ეტაპზე პირველი პრეცედენტია და 4 ივლისს გაფორმდა ეს ხელშეკრულება ჩვენ შორის, ჩვენსა და ნეფკოს პროექტ შორის, რაც გულისხმობს დაახლოებით 25 საჯარო შენობის მოდერნიზაციას და ენერგოეფექტური გადაწყვეტებით აღჭურვას. 5 მილიონი ევროს სესხის კომპონენტიც არსებობს, გრანტის კომპონენტიც დაახლოებით 60% სესხია და დანარჩენი საგრანტო ელემენტი სახსრები გახლავთ, და პრაქტიკულად ყველა რეგიონი მოიცვა საქართველოსი, მათ შორის თბილისში, ეს არის სკოლები, ეს არის სახელმწიფო სხვადასხვა დაწესებულებები, სადაც მოხდება აბსოლუტურად რენოვაცია. ობიექტი, ხო? ჯამში 25 ობიექტია, ეს წინასწარი ლისტი არსებობს, რაზეც იმუშავა საქართველოს მთავრობამ და შესაბამისმა წარმომადგენლებმა ნეფკოსი და შესაბამისად ამის რეალიზაცია 2018-20 წლის განმავლობაში იგეგმება. 2018-20, კი ბატონო. ეხლა უკვე შეგვიძლია ანასაუბრებლად ოცნება და გადავილაპარაკოთ გზებზე. შენი ოცნებაც ხო უნდა ახდეს ამ ეთერში და რომელი გზით დავიწყოთ, რას ფიქრობთ? ანუ ამ შემთხვევაში თქვენთვის პრიორიტეტული ვიცი რომ ყველა გეოგრაფიულად გავყვეთ მაშინ და რუსთავის გზით დავიწყოთ. ვადები პრინციპში ჩვენ განვიხილეთ კიდეც ვიდრე მოვალეობის შემსრულებელი ხავდა მუნიციპალური განვითარების ფონდს, რამე ცვლილება ხომ არის და დღეს რა ეტაპზე ვართ? არა. მოგიხსენებათ, ეს გზა ძალიან მნიშვნელოვანი არტერია, რომელიც დააკავშირებს ორ დიდ ქალაქს პირველ რიგში და განტვირთავს იქ არსებულ სიტუაციას. ორი ეტაპი დასრულებულია და ეხლა მესამე ეტაპზე მიდის მუშაობა. ინტენსიურია, მე პრაქტიკულად ყოველდღიურად ჩართული ვარ ამ პროექტში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პროექტია, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. მან გახლავთ ყველაზე ალბათ სენსიტიური თემა, რომელიც არის მოსახლეობასთან დაკავშირებული და არ დაგიმალავთ, რომ პრაქტიკულად ყოველდღიური კავშირი. გუშინაც რამე გადაწყვეტა ნაპოვნია, ჩვენთანაც იყვნენ სტუდიაში ადამიანები. გამიჭირდება ამის ეხლა აღწერა და თქმა, თუმცა ამაზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ნამდვილად. მე გეტყვით, რომ ამ ხალხის პრობლემის და ეს ცოტა განსხვავებული კატეგორია, ასე ვთქვათ, საკმაოდ მოწყვლადი ჯგუფია ჩვენი მოსახლეობის. ამ ხალხის პრობლემის დაკავშირება სამწუხაროდ გზასთან ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. ანუ გზა დამოუკიდებელი ერთეულია და ამ ხალხის პრობლემა დამოუკიდებლად არსებობს, ასე ვთქვათ. გზა გაივლის თუ არ გაივლის, ამ ხალხის ის პრობლემა აქვს, რომელიც აქვს. შესაბამისად, ჩვენი სამინისტროს კომპეტენციებს ცდება ეს პრობლემატიკა, რომელიც არსებობს რეალურად და ჩვენ ვცდილობთ აბსოლუტურად სხვა სამთავრობო უწყებებთან რომ ვიპოვოთ გამოსავალი, ვნახოთ რაღაცა გზები, როგორმე ამ ხალხის პრობლემა მივიტანოთ მათთან და შესაბამისი გადაწყვეტაც სტატუსი რომ თქვა ამ საკითხის ის განხილვის სტადიაშია, მეცაც გეტყვით დღეს თქვენ განავწავო პრაქტიკულად რამოდენიმე საათში გუშინაც ჰქონდა შეხვედრები, ანუ თითოეულ ჯგუფს მანდ რამოდენიმე სადარბაზოა, რამოდენიმე შენობაა, თითოეულ ჯგუფს ინდივიდუალურად ჯერ ერთადაც შევხვდით, მე და ბატონი გრიგოლ კაცია და
გიორგი, ინდივიდუალური შეხვედრა თვითონ როგორ უყურებს? მომავალ წელს უნდა მომავალ წელს თავდება ან 2019. კარგი, მოდი გადავიდეთ როშკა არხოთის გზის მშენებლობაზე. მე აგირებ ცოტა გეოგრაფიას და ისე მივყვები ამას ყველაფერს. როშკა არხოთის გზასთან დაკავშირებით ასევე მინდა დავაანონსო და გელოდებით 20 ივლისს გარდა იმისა, რომ ჩემი დაბადების დღეა, თურმე აღმოჩნდა რომ არის რომელიც მე არ ვიცოდი სამწუხაროდ უნდა ვაღიარო ათანგენობა, რომელიც არის იმ კუთხისთვის ძალიან დიდი დღესასწაული იწყება და გარკვეული პერიოდის ერთი კვირის განმავლობაში გრძელდება. იყო საუბარი და არ ვიცი როგორ გითხრათ ახლა ნეგატივის მოსმენა ყოველთვის უფრო სიამოვნებს ეთყობა მაინც ხალხს თუ მოხსენებელს არ ვიცი ოპონენტს ტირაჟირებადია, მაგრამ მერწმუნეთ რომ მოკლედ იყო საუბარი რომ ვერ დაევლით, აი ესეთი ამბავია, დღესაც მანქანით უკვე შესაძლებელია, მაღალი გამავლობის მანქანაზე მაქვს საუბარი იქ ჩასვლა, ეს ნიშნავს, რომ პირიქითა ხევსურეთი დაკავშირებულია და ათანგენობას გეპატიჟებით იქ. ჩვენ ვაპირებთ 21-ში. გახსნაზე არა, 21-ში გეგმავთ, რომ წავიდეთ, ჩავიდეთ და რა ვიცი, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. ერთად აღვნიშნოთ ეს ჩვენი დღესასწაული არხოთის ხეობაში. ბაკურიანის შემოვლითი გზის ამბავით, რომელიმე თქვენს იუბილეს ხوار დაუკავშირეთ. რა ესე გამოდის. კარგია, რატო? გავცვალოთ აქ რაღაცას, ბევრი ხალხი ვარ სტუდიაში. გიზბეთ ბაკურიანი. ბაკურიანის შემოვლით გზა მე გასულ კვირას მოვინახულე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ეს ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, რამაც უნდა განმუხტოს და საბოლოო ჯამში გამართული ჯანსაღი ინფრასტრუქტურა მივიღოთ დაბა ბაკურიანში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ყოველწლიურად იზრდება ტურისტული ნაკადები, ინტენსივობა და რა თქმა უნდა ცხადია, თავისთავად ცხადია, რომ უკმაყოფილების დონეც მატულობს. ამიტომ ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სწრაფ რეჟიმში წავიდეს, შესაბამისად ასევე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული. შერჩეულია უკვე მან ეგრეთ წოდებული design build-ის პროექტით მივდივართ, პროექტირება პლუს მშენებლობა, შესაბამისად უკვე პროექტირება იმ ფაზაშია, რომ ძირითადი გზა შერჩეულია, რამოდენიმე ალტერნატივიდან არჩეულია ყველაზე მარტივი, ამავე დროს ყველაზე ნაკლები ზეგავლენა რო იქონიოს გარემოზე ისეთი მიმართულება და ეხლა აი ზუსტად ჩვენი მხარეს არის ასე ვთქვათ ფურთი კონტრაქტორმა ეს წარმოადგინა და ჩვენ უნდა მაქსიმალურად ვეცადოთ რომ დავუდგეთ მხარში, დროულად გადაუწყვიტოთ ის ბიუროკრატიული პროცესები, რომელიც თანხლებია პროექტის შეთანხმებასთან და აი ბიზნეს სახლი რომ ყოფილიყო, რა თქმა უნდა ეს ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა, იმიტომ რომ ერთი სივრცეში მოხდებოდა ამ ყველაფრის შესრულება. უკეთეს პირობებში მაინც გიწევთ ბუნებრივი საფარის სხვა მდგომარეობის შეცვლა ან თუნდაც წყლის გაჭრა ამ გზისათვის? ახალი გზა, როდესაც გადის, ეს სამწუხაროდ ეს გარდაუვალი პროცესებია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ, რაც ჩვენთვის ასევე სიურპრიზი იყო, გარკვეულ უბნებში ჩვენი მოლოდინი რო იყო, რომ ტყის საფარი დაგხვდებოდა უკანონო ჭრასთანაც, როგორც ჩანს გვაქვს. მაინც და ეს მეორე პრობლემაა, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას და იქ გარკვეული უბნები დაზიანებულია და აღარ არსებობს, ასე ვთქვათ. ეს ფაქტია. კი, სამწუხაროდ ესეთი ფაქტი არსებობს. ვადებში ბაკურიანის თემა როგორ ახსენეთ, მე არც გამომძიებელი ვარ, ვერ გეტყვით როდისაა მოჭრილი, მაგრამ ესეთი სამწუხაროდ ესეთი ფაქტები არსებობს და კონტრაქტორთან არსებული ხელშეკრულება ვადებს რას ითვალისწინებს ბაკურიანის გზასთან დაკავშირებით? მარტში უნდა დასრულდეს 2019 წელს, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ გვინდა, არ ვიცი ხა რამდენად გამოვა რეალურად, მაგრამ ასე ვთქვათ, მიზანი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე შევასრულოთ, ასე ვთქვათ, რადგან ტურისტულ სეზონზე უკვე შევძლოთ ზამთრის სეზონზე იყოს. კარგი, დედაქალაქს ხوار დაუბრუნდეთ. კი, მეტროს რომელთან დაკავშირებითაც? რამდენიმე რეგიონი არის, რომ მეტროზე უსაფრთხოების ნორმები აქვს საკრებულოს მიღებული. საკრებულოს მერის განაც იყო გადაწყვეტილების გადახედვასთან რამდენიმე. კარგი, მეტროსთან და მეტროთი დავიწყოთ და მე დავამთავროთ მწვანე თემით.
თბილისის ბოტანიკურ ბაღსაც ეხება. ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღს მოპატია. თბილისის სკოლებთან და ბაღებთან მაგასთან დაკავშირებით მომავალ კვირას გვაქვს სიურპრიზები, ასე ვთქვათ და მაშინ სიურპრიზების დილა. რამდენიმე მეტროსთან დაკავშირებით იყო გეგმა დაქალაქის მეერიასაც ჰქონდა კონკრეტული თარიღები გაწერილი, მაგრამ აქაც ცვლილებები შევიდა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ გვაქვს ისეთ კრიზისულ ადგილებში პრობლემები, როცა შეიძლება აი თვათ ჩამოქცევის პირას იყოს და ამიტომ გადაიხედა ვადებმა გადაიწია. აქ რა სიახლეები გვაქვს და აქ რა ვადებში გვაქვს გაწერილი დღეს გეგმა. მომავალ წელს დასრულდება ეს პროექტიც, უკვე მზად არის, გამოცხადებულია პრაქტიკულად გამოცხადების წინ ვართ და დაახლოებით 15 მილიონი ევროს ღირებულებისა ეს პროექტი, რაც გულისხმობს მთლიანად სისტემის განახლებას. აქ არის საუბარი. წარმოიდგინეთ, რომ 1965 წელს მიიღო თბილისმა მეტროპოლიტენი. მას შემდეგ, როდესაც ეს პირველად დამონტაჟდა ეს სისტემები, აქ არის საინჟინრო კომუნიკაციებზე საუბარი და ექსპლუატაციაში მიღების შემდეგ არაფერი არ შეხებია მას. შესაბამისად, მართლმსავალო მდგომარეობაა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ეს, იმიტომ რომ პრაქტიკულად შეიძლება ეს თუ დღეს არ გაკეთდა, ხვალ შეიძლება გაჩერდეს უბრალოდ და ერთ-ერთი მთავარი სატრანსპორტო არტერია თბილისში გადაიგეგმეს. რას მოიცავს პროექტი, რომელზეც თქვენ ხსაუბრობთ, რომ სარემონტო სამუშაოებს ვიცი რომ მერია ხელმძღვანელობდა. სარემონტო სამუშაოებიც ესკალატორებიც თქვენს ნაწილში. აქ არის მთლიანად საინჟინრო კომუნიკაციები, რაც არის, ეს არის როგორც გაგრილების სისტემა და ვენტილაციის სისტემა, ისე ელექტროგადამცემი სისტემა, ასე ვთქვათ, სასიგნალო სიგნალიზაციის სისტემა, ამის მთლიან რენოვაციას მოიცავს ეს პროექტი, რომელიც მომავალ წელს განხორციელდება. კარგი, და ვიდრე რეზუმირებისთვის თქვენ მოგცემთ დროს, მაინტერესებს ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის ამბავი, ისევ თბილისზე არ წამოვიწყდეს რამე, რას ვაპირებთ, რა ვადებზეა საუბარი, რა ინვესტიციებს ითვალისწინებს და რეალურად რას მივიღებთ. ჩვენ რამდენიმე რენდერი გიორგი ვნახეთ ადრე და შეიცვალა, დაიხვეწა, ანუ რა ეტაპზე ვართ ამ თემასთან დაკავშირებით? ძალიან ინტენსიურად მიდის მუშაობა ამ იმარსებული პროექტის პირობებში, ხო? კი, ცვლილებები აღარ ყოფილა. ძალიან საინტერესო პროექტია. მე ვფიქრობ, რომ ისედაც ძალიან კოლორიტულ ქალაქს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი განუახლდება, ასე ვთქვათ, ახალ სიცოცხლეს შესძენს. მე თვითონ, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახური ეს ჩემთვის პირველია, ასე ვთქვათ, თუ არ ჩავთვლი სახელმწიფო სამშენებლო კომპანიას, მაგრამ მან მაინც უფრო დანარჩენი ბიზნესიდან მოვდივარ, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ საშუალებას ქმნის ბიზნესის განვითარებისთვის, როგორც წვრილი ბიზნესის, ასევე საშუალო. და ვფიქრობ, რომ მართლა ახალი სიცოცხლე იქნება ზუგდიდისთვის. ძალიან ინტენსიური მუშაობა მიდის, მე ვფიქრობ, რომ წლის ბოლოს ეს პროექტი დასრულდება. და მივიღებთ ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტს, რომლის ჯამური ღირებულება 12 მილიონ დოლარს შეადგენს. უნიკალურია თავისი მოცემულობით თვითონ ბოტანიკური ბაღი და ამავე დროს ძალიან როგორ გითხრათ, აი ძალიან კარგი ელემენტები ემატება, რომელიც ძალიან ატრაქცია. მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა ტურისტულ მარშრუტში ის ჩაჯდება. კი, სვანეთში მიმავალი ადამიანი გამორიცხულია, რომ იქ არ გაჩერდეს. ეს წინვალე ადგილი იყო და ახლა დაწინაურდა რომ კომიმზიდველი გახდება. ნამდვილად. გიორგი, რამდენიმე კვირაა რაც შეუდექით? ორი კვირაა, ხო? ორი კვირაა. ძალიან მოკლედ, მანამდე ბიზნესიდან გამომდინარე, იყო თუ არა შეხება პროფილური ოდესმე მუნიციპალური განვითარების ფონდთან და ბოლო პროფილური მაინდა ხა მუნიციპალური განვითარების ფონდი იმდენი მიმართულებით მუშაობს, რომ რთულია რაღაცასთან შეხება არ გქონდეს და მაინც თქვენი ბექგრაუნდიდან გამომდინარე, წარსული საქმიანობიდან გამომდინარე, ძალიან მოკლედ ბიზნესში რა მიმართულებით მოღვაწეობდით და შემდეგ როგორ აღმოჩნდით MDF-ში? დავიწყოთ ესე იგი, პირველადი ასე ვთქვათ, სადაც ფეხი ავიდგეს საბანკო სექტორი იყო. შემდგომ უკვე გადავედით საინვესტიციო საქმიანობაზე, საინვესტიციო პროექტები იყო ძალიან მრავალმხრივი, როგორც სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ასევე სამშენებლო მიმართულებით
მას ამის შემდგომ გადავინაცვლე ინფრასტრუქტურულ მშენებლობაში, ასე ვთქვათ, აქ იყო გზების მშენებლობა, აქ იყო რკინიგზის მშენებლობა, რომელიც ეს სახელმწიფო კომპანია თქვენ რა ახსენეთ? არა, სახელმწიფო კომპანია, კერძო კომპანიით ვიყავი ჩართული. ამის შემდეგ გადავინაცვლე, ასე ვთქვათ, სადაზღვევო სექტორში და თქვენი გადაცემების სტუმარი ვიყავი, მქონდა პატივი. ხოლო შემდგომ უკვე მოხდა, ასე ვთქვათ, ჩემი ჩართვა სახელმწიფო სამშენებლო კომპანიაში. შესაბამისად, სტადია უკვე კი, თუმცა ვერ ვიტყვი რომ როდესაც სადაზღვევო სექტორში მოღვაწეობდი, ასე ვთქვათ, არ ვიყავი ჩართული სამშენებლო საქმიანობაში, მოგეხსენებათ, როდესაც საავადმყოფოების პროექტი განხორციელდა, გადმოეცა მათ შორის იმ კომპანიას, რომელშიც მე ვმუშაობდი, 7 საავადმყოფოს მშენებლობა მოგვიწია სხვადასხვა რეგიონში. დიახ. როგორც სადაზღვევო კომპანია. კი ბატონო, 2010 წელს იყო ესეთი პროექტი, როდესაც სახელმწიფო დაზღვევა ხორციელდებოდა სადაზღვევო კომპანიების მეშვეობით, მაგ პერიოდში მათ დაევალათ რეაბილიტაცია იმ გარკვეულ რეგიონებში, სადაც იყვნენ წარმოდგენილები. მშენებლობის ან რეაბილიტაციის. რაღაც კითხვა მაქვს. აი ხა იმ გადმოსახედიდან, რომელსაც თქვენ ამდენი წლის განმავლობაში აღწერდით და იმ პირველი პასუხიდან, რომელიც პირველ კითხვაზე გაგვეცით, გადახედვასთან დაკავშირებით და ტენდერში უფრო მეტი კომპანიის შესაძლო მონაწილეობასთან დაკავშირებით. სატენდერო პირობებზე თვლით თუ არა, რომ თავარ გამოწვევად რჩება კვალიფიციური კომპანიები, რომლებსაც შეუძლიათ, რომ მათ შორის მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ პროექტებში მონაწილეობა მიიღონ. თუ ამას არა, მაშინ რას? ხო, თავარ გამოწვევად შეება რა თქმა უნდა რა, იმიტომ რომ მოდით ესე ვთქვათ რა, აქ ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ის ოქროს შუალედის პოვნა, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ შეირჩეს ძალიან კვალიფიციური კომპანია, მაგრამ ამავე დროს არ დაიჩაგროს სხვა, რომელიც შეიძლება დღეს ვთქვათ იმდენად მომზადებული არ იყოს, მაგრამ მას პოტენციალი აქვს. მოდით ესე ვთქვათ რა, არ შეიძლება რომ ჩვენ ეს სწორედ მაგას ვემსახურებით, რომ ეს ოქროს შუალედი უნდა ვიპოვოთ. ხარისხი დამაკმაყოფილებელი იყოს requirement-ი, რომელიც არის მოთხოვნა, რაც არის, ის დამაკმაყოფილებელი იყოს და ვიყოთ დარწმუნებული იმაში, რომ პროექტი, ასე ვთქვათ, სანდოხელშია და ეს ის კომპანია, რომელიც შეძლებს ამის შესრულებას. არ არის სანდოხელში, იმიტომ რომ რამდენჯერმე ჩვენც გაუწყერით შემსრულებლებს ერთი მარტივი მიზეზის გამო და ბოლოს მოვისმინეთ ამ სტუდიაში ბატონ გიორგი ირაკლი ქარსელაძის ინტერვიუ, სადაც მინისტრის პირველმა მოადგილემ ბრძანა, რომ შემოვა საკმაოდ სოლიდური საჯარიმო სანქციები პირობების შეუსრულებლობის შემთხვევაში კერძო სექტორის მხრიდან. ანუ საუბარია ბევრ კონტრაქტორზე, რომლებიც ვადებში და ვადების მიღმა ხარისხობრივი კომპონენტი ძალიან დაბალი და რაც ყველაზე მძიმეა ინჟინრულ დაგეგმარებითი სამუშაოები ძალიან დაბალი ხარისხის. ეს იყო მისი წუხილის ძირითადი მიზეზი. ნუ აქ ალბათ აუცილებლად უნდა შევეხოთ და ვთქვათ სამწუხარო რეალობას უნდა გაუსწოროთ თვალი, რომელიც საქართველოში არსებობს, ჩვენი თაობის გეპი, რომელიც არის, ანუ ჩავარდნა აბსოლუტურად ყველა ჩვენი თაობის ძირითადად საინჟინრო საქმიანობას არ ირჩევდა, მიდიოდა ან იურიდიული განათლების მიმართულებით, ან ფინანსების და ეკონომიკის განათლების. შესაბამისად, სამწუხაროდ დეფიციტი არსებობს კადრების, კვალიფიციური საინჟინრო პერსონალის გულისხმობ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით და სხვათა შორის ეს ერთ-ერთი გამოწვევა და მიმართულება მუნიციპალური განვითარების ფონდის, რომ საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა იყოს გამართული. ისე, მოდით ესე ვთქვათ, რამოდენიმე ძირითად მიმართულებას გამოვყოფთ მე მუნიციპალური განვითარების ფონდში, ეს არის განათლება, ეს არის კულტურა და ტურიზმი და სპორტის მიმართულება. ამ სამივე მიმართულებით ჩვენ მუშაობთ და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე ძალიან საინტერესო პროექტებს დავაანონსებთ, გავაჟღერებთ თქვენი ეთერიდან და კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით. გიორგი შენგელია, მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ განსაკუთრებით ჩვენ საქმიან მაყურებელს, ითაც დავიწყეთ ინტერვიუ.
გიორგი შენგელიასთან. ხვალ 11 საათზე იაკარის დღეს აწყობს მუნიციპალური განვითარების ფონდი. საუბარია ბიზნესის სახლის მშენებლობის განახლებაზე. ტენდერი შედგა მისი საორგანიზაციო ნაწილი და ხვალ 11 საათზე ნებისმიერ და ყველა დაინტერესებულ სამშენებლო კომპანიას შეიძლება დაესწროს, მიიღოს მონაწილეობა კითხვა-პასუხში თუ ნებისმიერ სხვა ფორმატში მუნიციპალური განვითარების ფონდის მესვეურებთან და ხელმძღვანელებთან საიმისოდ, რომ აწუկე 55 მილიონიანი ტენდერის პირობებს დეტალურად გაეცნონ. შეგახსენებთ, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდის და კომპანია ბიმაკის ერთობლივი კოოპერაციის შედეგად დაახლოებით 16 მილიონი შემცირებული არის 71 მილიონიდან 55-მდე ბიზნესის სახლის სამშენებლო ტენდერი და მოკლედ საკმაოდ საინტერესო შესაძლებლობასთან გექნებათ საქმე. გიორგი, მადლობა. წარმატებები. რეკლამაა და სულ მალე უკვე შემდეგი თემით გიბრუნდებით. ბეკაბაციკაზე შემოგვიერთდება იმედია მალე. ამ შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში ბეკაბაციკაზე შემოგვიერთდა და ახლა სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. დილამშვიდობის ბეკა. მთავრობის განახლებული შემადგენლობის ახალი წევრები კაბინეტებში უკვე შევიდნენ. პირველ გადაწყვეტილებებს მათგან და გეგმებს უახლოეს მთავრობის ხდომაზე ალბათ უკვე მოვისმენთ, თუმცა ვიდრე საქმის შეფასების საშუალება იქნება, ისე პროგრამის შესახებ და პარლამენტში მოსმენელი ხედვების შეფასებას ვაგრძელებთ. ვასვინძლობთ ირაკლი ერაძეს. დილამშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემის შემოგვიძანებისთვის. დასაწყისში ზოგადი შეფასება იმ ხედვებისა, ფრაზების, სიტყვების პროგრამის, რომელიც პარლამენტში და პარლამენტამდე მოვისმინეთ. ხო, ჯერ მარტო იმის საშუალება გვაქვს, რომ შევაფასოთ ხოლმე ზოგადი განცხადებებით, ზოგმა პროგრამასაც ჩავხედეთ, ძირითადად ცოტა ხუმრობით ვიტყვი დილა და პოზიტიურად დავიწყებ, ესე ვთქვათ, უცხო სიტყვათა ლექსიკონი შეიძლება დაგჭირდეს, რომ გაერკვე ზოგადად რაშია საქმე, მაგრამ ძირითადად მაინც ჩემი აზრით თავარი მიმართულებები რაც ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ კეთდება გარკვეული ხასიათის, ესე ვთქვათ, მემარცხენეული განცხადებები ზოგიერთი წარმომადგენლებისგან, ძირითადად დეპუტატებისგან, მე მაინც ვხედავ ამ ახალ მინისტრთა კაბინეტში იმის პოტენციალს, რომ უფრო მემარჯვენე მიმართულებით და რაღაც უფრო ხისტი ძირითადად პრემიერ-მინისტრს, კი, ძირითადად პრემიერ-მინისტრს იყო თუ არა ერთმანეთის შემავსებელი და თავსებადი განცხადებები, სწორედ პრემიერ-მინისტრის განცხადებას მინდა გამოეხმაურო და ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრების მიერ წარმოდგენილი პროგრამები, ის ხედვები, რომელიც მათ უფრო მეტად კითხვებზე პასუხისას ჰქონდათ. ანუ ისინი საუბრობდნენ იმას, რაც პროგრამაში წერია, ანუ ხედავთ ამაში საერთოს და განსხვავებებს. ძირითადად უფრო წინააღმდეგობაში მოდის, მაგალითად, როდესაც ეკონომიკის მინისტრის განცხადება ძირითადად მის, ესე ვთქვათ, მეინსტრიმ პაპატოს თუ შევხედავთ, კი, გასაგებია ინკლუზიური განვითარება ეკონომიკის, მაგრამ ამავე დროს ის ამბობს ესეთ რამეს, რომ უნდა მოხდეს თანაბარი გადანაწილება, შემოსავლა ინკლუზიურობა და თანაბარი გადანაწილება ესოდა სხვადასხვა მიმართულება, ესე ერთი მეორეს არ ნიშნავს, ესე ვთქვათ. გარდა ამისა, ეკონომიკის ფინანსთა მინისტრის განცხადებები, რომელმაც ესე ვთქვათ, ძირითად მიმართულებად დახაზა წარმოაჩინა ეს დიჯიტალიზაცია, გაციფრულება, კი, გაციფრულება ძალიან კარგია, აუცილებელია, დაგვიანებულიც არის ზოგადად სოფლიოში შეიძლება ითქვას, რომ ეს წარსულიც კი, მაგრამ თავარი მიმართულების განსაზღვრა ეს ამ მინისტრისთვის მე არ ამგონია, ფინანსთა მინისტრი უფრო აქცენტს უნდა აკეთებდეს და ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის ძირითად განცხადებებს აბავდეს მისი დარგის მორგებას, ესე ვთქვათ, ნაკლები ვალის აღებაზე მეტი უნდა ისაუბროს. ვალის სტრატეგიაზე საუბრობთ, რომელიც წლებია, ხო, დაახლოებით წელიწად ნახევარია, რაც ელოდება, თქო, ვალის სტრატეგიის გამოქვეყნას, მაგრამ ეს ვალის სტრატეგიაც არის, ანუ ამაზე უნდა გააკეთოს აქცენტი, მან პირველივე პრესკონფერენციაში შეიძლება არ გააკეთა და გაციფრულებაზე იმიტომ ისაუბრა, რომ თქო, მეერე გეგმავს რაღაც სტრატეგიის განვითარებას, მაგრამ ეს გაციფრულება, დიჯიტალიზაცია რამდენად არის, თქვენ ამას ამბობთ, რომ არ არის პრიორიტეტი ფინანსთა მინისტრისთვის? თავარი პრიორიტეტი არ უნდა იყოს, თორე პრიორიტეტი ერთ-ერთი პრიორიტეტთაგანი უნდა იყოს გაციფრულება, იმიტომ რომ ეს საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, სახელმწიფო უწყებების საქმიანობის სიჩქარის უფრო
ესე ვთქვათ, უფრო აჩქარებს, უფრო მოქნის ხდის. გარდა ამისა, მაგალითად, ფინანსთა პრემიერ-მინისტრის განცხადება იმის, რომ უნდა გაუქმდეს რაღაც სიპები, აიპები და ასე შემდეგ და უნდა მოხდეს აუთსორსზე გატანა გარკვეული მომსახურებების. ასეთ შემთხვევაში ამასაც უნდა ეხმაურებოდეს ფინანსთა მინისტრი, თუნდაც ზოგადი განცხადებით, რაც მე მაგალითად ვერ მოვისმინე. IT სფერო არის ყველაზე კარგი მაგალითი ამის, ვთქვათ, რომ საქართველოში უკვე არსებულ IT კომპანიებს თავისუფლად შეუძლიათ შეთავაზოს მომსახურება ამ სამინისტროებს და ეჭვმეპარება, რომ უფრო იაფად ვიდრე სამინისტროები თვითონ ბიუჯეტის თანხებს ხარჯავენ, იმიტომ რომ კონკურენციაც არის გარკვეულწილად. და უფრო ამაზე უნდა ყოფილიყო აქცენტები მინისტრების მხრიდან. კლასტერიზაცია, ინდუსტრიალიზაცია რას გეუბნებათ? ინდუსტრიალიზაცია ზოგადად ესე ვთქვათ ოპოზიციურმა პარტიებმა ცოტა გააშარჟეს, მაგრამ ინდუსტრიალიზაცია ცუდი ზოგადად არ არის. ინდუსტრიალიზაცია მოიაზრებს რეალურ ეკონომიკის სექტორში გარკვეულ განვითარებას და გარკვეულ წინსვლას, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არ უნდა მოხდეს რაღაც სახელმწიფოს მიერ რაღაც ფულის ხარჯვის შედეგად. ეს უნდა შეიქმნას უბრალოდ გარემო ისეთი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ბიზნესმა მოახერხოს თვითონ ახალი რეალურ სექტორებში ახალი მიმართულებების გაჩენა. ამას ეხმაურება მაგალითად პრემიერ-მინისტრის განცხადება პირდაპირ, რომ ტრანსნაციონალური კომპანიებისთვის საკმაოდ საინტერესო გადასახადების შეღავათების შეთავაზება. კლასტერიზაციას რაც შეეხება, კლასტერიზაცია ჩემი აზრით ბუნებრივად არ მესმის სახელმწიფომ მთავრობა. ხო, აი რა ფული უნდა დახარჯოს, რომ კლასტერიზაციები, ხო, აი კლასტერები შექმნა. გუშინ საქმის კურსში ვისაუბრეთ ამ თემაზე, სოფლის მეურნეობის მაგალითად კოოპერატივები შეიქმნა, დაიხარჯა მილიარდები, მაგრამ რეალურად წილი თქვათ მთლიანში და პროდუქტში მცირდება, ნუ ინვესტიციები რომ მცირდება, ნუ ესეც აი ამან არ გამოიღო რეალურად ხო შედეგი. ხო, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ მომობ ხელოვნური ხა მაგალითად კოოპერატივების მიმართულებით საკმაოდ ისე ხშირად მოყავს ხოლმე მაგალითი თაფლის მრჩეველთა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას თაფლის საბჭო, რომელმაც თავის მხრივ რაღაც გადაწყვეტილება მიიღო თუ კომიტეტმა, მანამდე არ ვიცი, გორში შენდება რაღაც 2 მილიონამდე იხარჯება თაფლის გადამუშავებული ქარხანა, რომელიც შემდეგ გადაეცემა კოოპერატივებს, რომლებიც 8 წლის განმავლობაში ამას გამოისყიდიან 600 თუ 800.000 დოლარი. ანუ რისი თქმა მინდა, რომ ხელოვნურად ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ მიმართულებით, ეკონომიკური მიმართულებით რაიმეს შექმნა ან ინდუსტრიალიზაციის ან კლასტერიზაციის არ მე მგონი შედეგის მომტანი არ არის. ბუნებრივად როგორ უნდა დაეხმაროს სახელმწიფო მაშინ სოფლის მეურნეობას, რა უნდა უშუალოს. ბუნებრივად შეეშვას შეიძლება ვარ შედეგი მიიღო. კონკრეტული მოკლევადიანი რაიმე ესე ვთქვათ ფორმულა ამისთვის არ არსებობს, რომ სოფლის მეურნეობას ვნახეთ ყველაფერი, ხო, პირდაპირ სუბსიდიებიც ვნახეთ არ გაამართლა. კოოპერატივებიც ვნახეთ, ხედავთ როგორი სიტუაციაც არის. მთავრობის თავარი ესე ვთქვათ საქმე უნდა იყოს, რომ კიდევ ერთხელ გარემო შექმნას ისეთი, რომელიც გამოიწვევს აი თუნდაც ინდუსტრიალიზაციის ბუმს, კლასტერების შექმნას, დივერსიფიკაციას ეკონომიკის და ასე შემდეგ და შემდეგ. ზოგადად ყბადაღებული იუნისეფის თემა მოისმინეთ ამ პროგრამის წარდგენის შემდეგ მათ შორის უკვე ყოფილი პრემიერის და მისი გუნდის წევრების კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ესტონურმა მოდელმა ბევრი პრობლემები შეექმნა, მოუწიათ იგივე აქციზის გაზრდა, ამან გაზარდა ინფლაცია გააძვირა ცხოვრება და ასე შემდეგ. თქვენ რა დაინახეთ ამ პროგრამაში? ცოტა უფრო ფართო ხედით გადავხედოთ, თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობის თემატიკიდან გამომდინარე. თქვენ რა დაინახეთ? რა სტრატეგიას ცვლის მამუკა ბახტაძის მინისტრთა კაბინეტი? სტრატეგიან საერთო ხაზი რაში ამოიკითხეთ? სტრატეგიის ცვლილება ძირითადად არის, ну, როგორც აცხადებენ, რომ პრიორიტეტი უნდა იყოს ადამიანი. ხო? ასეთ შემთხვევაში ძირითადი სტრატეგიის ხაზის ცვლილება ისევ ამბობ, ჩემი აზრია, მხოლოდ მე ვხედავ იმაში, რომ ქართული ეკონომიკა გადადის რაღაც გარკვეულ ახალ ერთსებზე, სადაც მიღებული იქნება გარკვეული ხისტი გადაწყვეტილებები. არ იქნება ჩემი აზრით განცხადებების დონეზე რაღაც კი გვესმის, მაგრამ ჩემი აზრით არ იქნება ძირითადი მიმართულება, რომ აიჩიოს რაღაც სექტორი, იმას მიხედოს და აფინანსოს ასე შემდეგ. მე მესმის გარკვეული განცხადებები იმის თაობაზე, რომ თქვა რაღაცას უნდა მივხედოთ ამ სექტორს, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს, რომ ეს არის წინა საარჩევნო ხმებისთვის. და თქვენვე თქვით, რომ უფრო მემარჯვენე განწყობები მაინც შენიშნეთ ახალი პრემიერის განცხადებებში და მოხსენებებში. მაშინ, როდესაც ის
საუბრობს, რომ ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით გარკვეული რეგულაციები არის საჭირო. მაშინ, როდესაც იგივე თანაბარ გადანაწილებაზე ეკონომიკის მინისტრის პირველად როცა დავინახეთ ეს ადამიანის საზოგადოებაში, პირველი სიტყვები ინდუსტრიალიზაცია და თანაბარი გადანაწილება იყო. რასაც დაინახეთ? ანუ შეხედეთ ავიღოთ რამოდენიმე ინიციატივა, რაც პროგრამაში წერია და მამუკა ბახტაძემ ხო, კონკრეტული ინიციატივა მაინტერესებს თქვენი აღქმით რა იყო? გადახდის უნარობის ესე ვთქვათ კანონმდებლობის დახვეწა. აბსოლუტურად მემარჯვენეული მიდგომა, იმიტომ რომ ადამიანები საკმაოდ და კომპანიების მათ შორის დიდი რაოდენობა მოქცეულია ამ გადახდის უნარობაში და ისინი ვერ ახერხებენ გაკოტრების. ხო. ეს ერთი კომერციული პალატების იმაზე, როცა ის ამბობს, რომ უნდა იყოს საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს დაწინაურებული და ეს ერთ-ერთი პუნქტია, რომელიც ჩვენ უკან გვხევს. და რომელიც სხვათა შორის აი ეგრეთ წოდებული ჭარბვალიანობის თემას უფრო მეტად აგვარებს, ვიდრე თქვა ბანკების შეტევა და ესე შემდეგ. მეორე კომერციული საქმეების პალატების ჩამოყალიბება და მისი განვითარება სასამართლო სისტემაში, რომელიც კომერციული და ბიზნეს დავების ეს საგეგმილი იყო და თეატრალურმა ჯერ კიდევ გარდამავალი მთავრობის წარდგენის ეს თქვა რომ უკვე არსებობს კანონპროექტი მართალი ამას საერთოდ. ხო, მაგრამ მე უყურეთ რაც ვამბობ, ხისტი მიდგომა და უფრო დაჩქარება ამ რეფორმების. ეს მეორე, კიდევ ერთხელ ტრანსნაციონალური კომპანიებისთვის როგორც ვიცი, იგეგმება საერთოდ ნულოვანი განაკვეთის დაწესება. აი ეს სამი ძირითადი მიმართულება მაძლევს მე საშუალებას. ხო, რაც უფლებას ესე თქვა რომ უფრო მამუკა ბახტაძე მარჯვნივ ვიყურება, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს ბანკების მიმართ იმედი მაქვს ეს იყო ცოტა პოპულიზმნარევი, მოსახლეობაზე გათვლილი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოსახლეობამ როგორ გაიგო პარლამენტში გაკეთებული განცხადება, მცირე გამოკითხვა ჩავატარეთ, რა თქმა უნდა ეს არ არის სოციოლოგიური გამოკითხვა, მაგრამ მათ მოусმინოთ რა განცხადებები დაამახსოვრდათ და რას ფიქრობენ ახალი პრემიერ-მინისტრის მთავრობაზე და მის წევრებზე. ტექნოლოგიები და ინოვაციები საჭიროა, თუ ადამიანის განვითარება უნდა და რაღაც წინ რაღაც ნაბიჯი გადადგას და უნდა რომ განვითარდეს, თავისთავად მისასალმებელია. პენსია უნდა გაიზარდოს. პენსია დარჩა 6 წლის. რაც იყო მიშას პერიოდში ის დარჩა და ახლა ესენი თუ არ ეკონომიკაში თუ გაძლიერდა, პენსიაც უნდა გაძლიერდეს. უნდა წამოიწიოს ეკონომიკა. ძალიან. თქვენ თუ ხართ დასაქმებული? არა, მე არ ვარ დასაქმებული. აი რომ იყოს საშუალება რისი სათხედავთ თქვენ თავს, თქვათ რაზეც მუშაობა შეგვიძლია? ნუ იცით მე სასოფლო-სამეურნეო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული. დღესდღეობით შეგიძლიათ რაიმე ამ მიმართულებით მუშაობის დაწყება თუ გესაჭიროება ტრეინინგები გადაგება? რა თქმა უნდა ტრეინინგი მესაჭიროება, იმიტომ რომ მე დიდი ხანი არ მიმშავე და თანაც ახლა უკვე ესეთი სიტუაციებია. ყოველ წელს ყველაფერი იცვლება. ესეთი პროგრამებია, ჩვენ თუ ვაკანსიები არ გავიარეთ, ჩვენმა თაობის ხალხმა, ახალი მეთოდით შეიძლება ვერაფერზე ვერ შევცვალოთ. პირველი შემგრეძლობა და სოფლის მეურნეობა. ამუშავდი სოფლის მეურნეობა ეგ და რა თქმა უნდა პირველ რიგში საბანკო სისტემას, რომ ეს ხალხი ეს გაჭირვებაში არ იყოს. უნდა გააკეთოს ხელისუფლება მაგალითად საბანკო. რა თქმა უნდა ჯერ დაუწიოს 3%-ებს. მე ვერაფერს ვერ ვხედავ ისეთ მნიშვნელოვან ძრებს, ასე რომ მარტო რჩება ბლა ბლა ბლა. მე მომხრე ვარ იმის, რომ ყველაფერი დაიწყოს სამართლებრივი პოზიციებიდან, იმიტომ რომ სახელმწიფოს საფუძველი არის სამართალი, სამართლის გარე სახელმწიფო არ იქნება. და მერეა ზედნაშენი ეკონომიკაც, პოლიტიკა, ეკონომიკა და სოფელიც და ხავის მოდუღების წესიც. მე ველოდებოდი, რომ გაცილებით უკეთესი მდგომარეობა იქნებოდა და როგორც უყურებ, გაცილებით უკან წავედით. წისვლას ვერანაირს ვერ ვხედავ. და ვერ შევხედავ მე რატომღაც იმედი არა მაქვს და ეგ არის ყველაზე ცუდი. ალბათ ეს კომენტარები არ არის რაიმე თქვა სტატისტიკის გამომხატველი, თუმცა შემაჯამებელ კითხვას დაგისვამთ, მოსახლეობაზე გათვლილი იყო სამთავრობო პროგრამა, რომელიც განახლებულმა მინისტრთა კაბინეტმა და ახალმა ხელმძღვანელმა წარადგინეს. ვერ ვიტყვი რომ მთლიანად მოსახლეობაზე გათვლილი იყო ესე ვთქვათ, მაგრამ გარკვეულწილად მოსახლეობის გულის მოსაგებად და ამას არც ვამტყუნებ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მთავრობას მნიშვნელობა არ აქვს ის რომელ ქვეყანაში იქნება, მე მარცხენა იქნება, მარჯვენა იქნება, აუცილებლად ჭირდება მოსახლეობის ხარდაჭერა. 2018 საარჩევნო წელია და ბოლოსკენ მაინც 2019 არის არასაარჩევნო წელი, ხო? ეს ბევრი წელი არ გვაქვს ხომ ეს არასაარჩევნო, როცა საარჩევნები არ ტარდება. ბიუროკრატიის შემცირებაზეა საუბარი, მცირე მთავრობაზე. ეს ადამიანების ამ სხდიდან გაშვების გარეშე გამოვა? ვერანაირად ვერ გამოვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ბიუროკრატიის შემცირება, თავი რო დავანებოთ მის შინაარსთა გაგებას, თვითონ სიტყვა ამბობს, რომ სახში მოუწევთ ადამიანების გაშვება, მაგრამ ამას ჩემი აზრით მოერიდებიან
წინა საარჩევნო და ეს მოხდება შემდეგ წელში. ბიუჯეტი ასე. თუ გადაწყვეტილია რომ მცირე მთავრობის კონცეფცია მართლა განავითარო და არა ის რომ ეხლა -4 მინისტრი იყოს უბრალოდ. ის 4 მინისტრი იყო, მაგრამ ძირითადად მაინც ერთია მოსახლეობის უხეშად ვიტყვი ბჭყალებში ტყუობის ქვეშ ყოფნა, მაგრამ მეორე შემთხვევაში უნდა მოერიდონ პრემიერ-მინისტრიც, მთავრობის წევრების და პარლამენტის წევრებიც ერთმანეთის გამორიცხავი განცხადებების გაკეთებას, იმიტომ რომ კი მესმის პოლიტიკური განცხადება შეიძლება იყოს შიდა მოხმარების, შეიძლება იყოს გარე მოხმარების, მაგრამ როდესაც ეკონომიკური მიმართულებით განცხადებები კეთდება, ამას უცხოელი ინვესტორებიც უყურებენ და ანუ არ არსებობს მხოლოდ შიდა მოხმარების ეკონომიკური განცხადები. ის აუცილებლად ასახავს პოებს ვიღაცის გადაწყვეტილებაზე. ალბათ საინტერესო იქნება პირველი გადაწყვეტილებები და უკვე იქიდან გამომდინარე ბევრი საუბარი მიმდინარეობდა კანდიდატების შერჩევის დროში გაწევასთან დაკავშირებით. მას შემდეგ რაც ისინი გაეცნობიან საკუთარ უწყებებს, რაც მინისტრებად დაინიშნენ, რას შეცვლიან და რეალურად რა ნაბიჯებს გადადგამენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. დარწმუნებულია რომ დეტალურ და უფრო თემატურ ნაწილზე მომავალში კიდევ არაერთხელ შევხვდებით. ირაკლი ერაძეს ფინანსის თმას მისვლობდით საქმიანი სტუდიაში. რამდენიმე წუთით რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დაგებრუნდებით ძალიან მალე მაია სიდამონიძის რუბრიკით. საქართველოში ივნისში 727,385 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. ტურისტების რაოდენობით ლიდერობს თბილისი და აჭარა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებებიდან, არც აღმოსავლეთის ქვეყნებიდან სტუმრებს ურჩივით. თუმცა იმის ფონზე, რომ იანვარ-მაისის მონაცემებით მაგალითად ირანიდან ვიზიტორების ზრდა იყო 60.9%, მხოლოდ მაისში კი ზრდის მონაცემი 46.1%, ივნისში მოწინავე ქვეყნების ჩამონათვალში ირანი აღარ მოხვედრილა. მიზეზებზე მაია სიდამონიძე სტუმართან ერთად ისაუბრებს. მაია, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, ტურიზმი საქართველოში იზრდება, თუმცა საბაზრო ტენდენციებიც იცვლება. გარკვეული ბაზრები, რომლებიც იყო მთავარი რეალურად კონტრიბუტორი საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიაში, დღესდღეობით შეიძლება იყოს შემცირების გზაზე, თუმცა არის ახალი ბაზრებიც, რომლებიც ემატება ქვეყანას და რეალურად ეს ტენდენციები ბუნებრივი არის, რომ არის ცვალებადი. ჩვენ დღევანდელი სტუმარი ბატონი არაში წარმოგვიდგენს უფრო დეტალურ მიმოხილვას ირანის ბაზართან დაკავშირებით განსაკუთრებით, თუმცა ჩვენ სხვა ბაზრებთან მიმართებაშიც ვისაუბრებთ. Good morning first of all and thank you for being our guest today. My first question would be related to the income source market performance because the hotels are lately დაკავშირებულია სასტუმროებთან, რადგან სასტუმროები ბოლო დროს ხშირ შემთხვევაში გამოთქვამენ so what would be your comment? წუხილს იმასთან დაკავშირებით, რომ ნაკლები ტურისტი იკავებს მათთან ჯავშნის ადგილებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. შემიძლია ვთქვა, რომ ცოტა ხნის წინ ჩამოვიდი საქართველოში და ყველა სილამაზე, რომელიც ქვეყანაშია, ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ჩვენ გვაქვს უსაფრთხოება, ასევე კომპანიის ფარგლებში ჩვენთვის პრიორიტეტია უსაფრთხოება, რაც ტურიზმის ზრდისთვის არის აუცილებელი პირობა, მაგრამ რაც შეეხება შემცირებას განსხვავებულ ბაზრებში, ისეთ ქვეყნებში როგორც რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, განსხვავებული ფაქტორები ახდენს ამაზე გავლენას, მაგრამ ახლო აღმოსავლეთი ცოტა უფრო განსხვავებული სურათი იხატება და ვალუტის დევალვაცია ისეთ ქვეყნებში როგორც არის ირანი, მაგალითად ხშირ შემთხვევაში გავლენას ახდენს ტურისტების ადამიანების მოგზაურობის მაჩვენებელზე, სტატისტიკაზე, ამიტომაც ირანიდან უკვე ვეღარ ჩამოდის იმდენი ადამიანი, რამდენიც წინათ ჩამოდიოდა, სწორედ ამ სავალუტო მდგომარეობის გამო. მაგალითად რამდენიმე თვის წინ 3.8 იყო დოლარის კურსი და that's going to affect the power of purchase of people. ახლა ის კურსი შეცვლილია, აუცილებლად მოახდენს შესაბამის გავლენას. არსებობს სხვა ფაქტორებიც, რომელიც მე უნდა აღნიშნო. The price of hotel. მაგალითად, სასტუმროს ღირებულება maybe 5-6 years ago. 5-6 წლის we had only 4 months high season in Georgia. 2 months in Batumi, 2 months in Tbilisi. But thanks God in last couple years it's prolonged up to 6 months in Tbilisi. პერიოდი ჰქონდა 2 თვე თბილისში, 2 თვე ბათუმში, მაგრამ ეს
პროპორციები შეიცვალა. The hotels right now should understand the price sensitivity ჩემი აზრით კარგად უნდა გააცნობიერონ სენსიტიურობა საფასურის მიმართ. Tbilisi, like hotel supply is almost doubling, which means that the competition should cause the decrease of the prices, but it's not happening. გამოიწვიოს როგორც წესი ფასის შემცირება სასტუმროებზე, მაგრამ ეს არ ხდება. არა, პირიქით ფასები იზრდება და ეს იწვევს იმას, რომ შემდგომ უკვე ადამიანები გადადიან სხვა ქვეყნებში. და ისეთი ქვეყნებიც არსებობს, რომელიც თითქმის ნახევარ ფასში აწვდის იმ მომსახურებას ფაქტობრივად, რა მომსახურებასაც აქ ტურისტები იღებენ ორმაგ ფასად. და ეს ართულებს კონკურენტუნარიანობის პირობებს. ასევე გაიცემა ვიზები საზღვრებზე და ხშირ შემთხვევაში ვიზის გაცემისას ზოგიერთ ეროვნების წარმომადგენლებს აქვთ სპეციფიკური პრობლემები ვიზის მიღებისას გასაგები ანუ ჩვენ ანუ ირანიდან მოდის ხალხი და შემდგომ უკვე როდესაც ისინი ცდილობენ საზღვარზე ვიზის მიღებას ვერ ახერხებენ ამას და ბრუნდებიან უკან. დიახ, ამის შესახებ რამდენიმე ადამიანი აფიქსირებს ამგვარ მოვლენებს საკუთარ აზრს, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს. რატომ ხდება ასეთი, რატომ არსებობს ასეთი ტენდენცია საზღვრებზე? ჩვენი მხრივ ეს ასე თუ ისე გასაგებია, რადგან საქართველოს უფრო და უფრო უახლოვდება ევროკავშირს, ევროკავშირის რეგულაციებს და ასეთი გამკაცებული სავიზო რეჟიმი ასე თუ ისე გასაგებია. თუმცა ახლო აღმოსავლეთიდან 30%-იანი ზრდა არის ნავარაუდები სექტემბრიდან. Visa facilitation was one of the major reasons ვიზა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი იყო იმის, რატომ განვითარდა ყველა ეს ბაზარი, დიახ, რა თქმა უნდა. ისტორია იწყება 2010 წლიდან, როდესაც ჩვენ ვიღებდით პირველ ვიზიტორებს ძირითადად ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან. 2014 წელს, როდესაც ვიზა რეგულაციები შეწყდა 2 წლის განმავლობაში ახლო აღმოსავლეთიდან უკვე აღარ შემოდიოდნენ ვიზიტორები. ძალიან მნიშვნელოვანია ვიზა რეგულაცია, ეს ეხმარება ეკონომიკის განვითარებას, ადამიანები უფრო მარტივად შემოდიან, ტურისტები უფრო მარტივად შემოდიან ქვეყანაში და კიდევ ერთი, რაც უნდა ვთქვა, ჩემი როგორც ტუროპერატორის გადმოსახეთიდან არის ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც ახლო აღმოსავლეთიდან არიან, ხშირ შემთხვევაში მათი 90% ვერ შემოდის ქვეყანაში. ისინი ვერ საუბრობენ რა თქმა უნდა ადგილობრივ ენაზე. თუ ადამიანებს არ მოსწონთ ტუროპერატორი, მაშინ მათ არ მოსწონთ საქართველო. რა არის კიდევ სხვა პრობლემები, რაც წინაშე დგას? გიდების შემოყვანას ქვეყნებში, უცხოელი გიდების შემოყვანას, მაგრამ ეს ძალიან რთულია იმ რეგულაციების გამო, რომელიც საზღვრებზე არსებობს. What would be your forecast or maybe a will like? როგორ იქნება თქვენი ასე ვთქვათ წინასწარმეტყველება, როგორ განსაზღვრა წინასწარ? უფრო უნდა განავითაროს საქართველოს ახლო აღმოსავლეთთან, ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან ურთიერთობა. თუ აქცენტი სხვა რეგიონებზე უნდა გააკეთოს. უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ ძალიან კარგად ვითარდებოდით ამ მიმართულებით, ძალიან კარგი მიღწევები გქონდა და ეს რა თქმა უნდა იზიდავს ადამიანებს როგორც ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან, ასევე სხვა რეგიონებიდან. Because one of the things is that we're approaching the time limit, but my last question would be one of the problem is that some of the like hotels are complaining that those markets have very low budget. Do you think their spending power is very low or it could improve in the future or maybe we're targeting the wrong from სხვათ ტურისტები დიდი რაოდენობით ფულს არ ხარჯავენ ქვეყანაში. თუ ამ მიმართულებით ყველაფერი რიგზეა. მე ვერ დავეთანხმებოდი, მე ვიტყოდი რომ ტურისტები ძალიან გულუხვად ხარჯავენ ხოლმე თანხებს, როცა ისინი ქვეყანაში შემოდიან, რა თქმა უნდა არსებობს სეგმენტი, რომელიც არ ხარჯავს ამ რაოდენობით თანხას. მაგრამ არსებობს ისეთი სეგმენტიც, რომელიც ძალიან დიდ ფინანსებს ხარჯავს საქართველოში ჩამოსვლისას. ჩვენ უნდა დაველოდოთ
ვაუბრობთ ეკონომიკის განვითარებას და იმ ტენდენციებს, რომელიც ამ მხრივ იკვეთება. ჩამოდის არაერთი მოგზაური ქვეყანაში, ჩვენ უნდა მოვაწყოთ სხვადასხვა ღონისძიებები, რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და ჩვენ ბოლო რუბრიკით უკვე თვის ბოლოს შევაგერდებით. მადლობა მაიასი და მოინძეს და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის, რჩევებისათვის და რა თქმა უნდა ამ გადმოსახედიდან დღევანდელი ქართული ტურისტული პოტენციალის და გამოწვევების შეფასებისათვის. ამ საქმიანი დილას ვასრულებთ, წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერი ზუსტად 3-ზე ბექაბაციკაძესთან და დათო ჯალაღონიასთან ერთად. ხვალ დილით ზუსტად 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს. დროებით.